დილომშვიდო ვისა დღეს 7 ივნისია პარასკევი დღე დილის 8:30 და 30 წუთი და ეთერშია გადაცემა დილის ალყა. სტუდიაში მე დემი ზოიძე და ანა შამილაძე ვართ და რა თქმა უნდა მთელი შემოქმედებითი გუნდი თქვენთვის იწყებს მუშაობას. დილომშვიდობისა და მეტრა მეც მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. გავიგოთ ახლა რას ნახავთ ჩვენი მაყურებელი გადაცემაში ანონსი დილის ალყის ეთერში. დაიწყეთ დილა გემრიელი კერძით, თუ არიცით რა მოამზადოთ დღეს, მოკალათით და დაელოდეთ რეცეპტს შეფისგან. სიმინდის ზეთი გამოიყენება თირკმლის ქვის მკურნალობისას და დიაბეტის დროს. მის რეგულარულ მიღებას ტონუსში მოყავს ნაღვლის ბუშტის ფუნქციონირება, მატებს ელასტიურობას კაპილარებს და სისხლში მავნე ქოლესტერინის შემცველობას ამცირებს. დანარჩენი ჩვენს ყოველდღიურ რუბრიკაში ჯანსაღი პროდუქტი. რუბრიკა ძველებურ ამბებში პედაგოგსა და მაღალმხატვრული სიტყვის ნიჭით დაჯილდოებულ ოსტატ გურამ არძენაძეს გაგაცნობთ. გადაცემის მეორე ნაწილში გაიგეთ 7 ივნისის მეტეოროლოგიური პროგნოზი კობა ფარტენაძისგან და დაგეგმეთ დღე ამინდის შესაბამისად. თუ ზაფხული მზე და სიცხე თქვენი არ არის, დაელოდეთ ჩვენს რეპორტაჟს, სადაც მუდმივად ცივ ქვეყნებზე გიამბობთ. სათანადო ინფორმაციის უქონლობის გამო ბევრი ადამიანი თავს არიდებს კონტრაცეპტივების გამოყენებას, ამიტომაც სქესობრივად აქტიური ასაკის 100-ზე მეტი ქალიდან ყოველ წელიწადს 80 მაინც ორსულდება და შემდეგ არასასურველი ორსულობის შეწყვეტის მიზნით აბორტს მიმართავს. აბორტი კი მოგეხსენებათ ჯანმრთელობისთვის საშიში, უამრავი გართულების, მათ შორის უნაყოფობის მიზეზად შეიძლება იქცეს. კონტრაცეფცია იქნება დღეს თემა, რომელზეც ექიმ რეპროდუქტოლოგთან ერთად ვისაუბრებთ. დედამიწაზე არსებობს ადგილები, რომლებიც ერთ დროს დასახლებული იყო. დღეს კი იქ აღარავინ ბინადრობს. სწორედ 5 ასეთ ადგილს გაგაცნობთ რუბრიკა ბილიკში. არ გამოგჩეთ დილის რადიო რადიოტალღებითა და საინტერესო სტუმრებით, სადაც აჭარის დასაქმების სააგენტოს სტუდენტთა დასაქმების პროგრამაზე ისაუბრებენ. პიანისტი ლადო ყატაშვილი თავის კლავიშებს სოლო კონცერტამდე დილის ტალღის სტუდიაში ააჟღერებს. და ბოლოს ნევროლოგთან ერთად ვისაუბრებთ ტურეტის სინდრომზე, რომელიც ადამიანებში ეგრეთ წოდებულ ტიკებს იწვევს და არის ტიკის აშლილობის ერთ-ერთი სახეობა. რა არის მისი გამომწვევი მიზეზი და მასთან ბრძოლის რა მეთოდები არსებობს, გაიგეთ დილის ტალღაში. მოკლედ არსად არ უნდა გადართოთ, უნდა დარჩეთ ჩვენთან, მოიმარჯვეთ ყავან ჩაი, მოუსხედით ეკრანებს და ჩართეთ დილის ტალღა. თუმცა მაინც მოუცილებელია რომ გავიგოთ როგორი ამინდი გვაქვს დღეს ბათუმში, არა მხოლოდ ბათუმში, სრულიად საქართველოში და როგორი ამინდი შენარჩუნდება დღის განმავლობაში. ნახოთ ამინდის პროგნოზს. დღეს ბათუმში 28 გრადუსი სითბოა, ნავარაუდები და ცოტა მოიღრუბლა ჩვენს ქალაქში. ქობულეთში 26 გრადუსამდე დათბება ტემპერატურა, ქედაშიც 26 გრადუსია ნავარაუდები, შუახევში 34 გრადუსამდე დათბება ტემპერატურა, ხულოში 22 გრადუსი, ხოლო გოდერძის უღელტეხილზე 23 გრადუსია ნავარაუდები. ოზურგეთში 27 გრადუსი სითბო იქნება, ურეკშიც 27 გრადუსი, ლანჩხუთში 28 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა, ჩოხატაურში პლუს 27, ხოლო ბახმაროში 20 გრადუსამდე დათბება ტემპერატურა. ფოთში 27 გრადუსი სითბო იქნება, ანაკლიაში 26, სოხუმშიც 26, ზუგდიდში 29 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა. კოპიტარსა და ქუთაისში 34 გრადუსია ნავარაუდები, ხოლო საირმეში 27 გრადუსი იქნება დღის ტემპერატურა. მესტია 23 გრადუსი, ბორჯომი 28, ბაკურიანში 22 გრადუსია ნავარაუდები, აბასთუმანში 26 გრადუსი სითბო იქნება დღის ტემპერატურა. ახალციხე 29 გრადუსი, გორში 30 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა, ცხინვალში 29 გრადუსია მოსალოდნელი, ხოლო თელავში 34 გრადუსამდე დათბება ჰაერი და ნახოთ ახლა დედაქალაქში როგორი ამინდი გვაქვს. ჩეხება თბილის, დღეს თბილისში 34 გრადუსი სითბოა, მაგრამ მოგრუბული ამინდია და თანაც ცხინვიანი. აი ესეთი ამინდია დღეს საქართველოში და ბუნებრივია კაცში ხედავთ ლაივ რეჟიმში ჩვენი ქალაქის პანორამულ ხედებს. ეს ჩემი ეზოა დემეტრე, სხვათა შორის მიყვარს ეს ადგილი, მარტო გავდივარ ხოლმე და განვმარტოვდები ხოლმე როგორც წესი. მოკლედ ამინდის პროგნოზი აი ესეთია, უფრო ვრცლად ბუნებრივია ჩვენი კოლეგა კობა ფარტენაძე ოდნავ მოგვიანებით გვამცნობს ამინდის პროგნოზი. კი, შესანიშნავი ეზო გაქვს და ამინდიც გიწყოს, ჯერჯერობით ხელს რომ გახდიდე და დათქვე ლამაზი ბათუმის ხელი. კი ბატონო. მოკლედ 21 საუკუნე წარმოუდგენელია სოციალური ქსელის გარეშე. ყოველთვის ინტერნეტის გარეშე. ყოველთვის სკროლავთ, ყოველთვის ეძებთ ინფორმაციას. ჩვენ თანაწამყვანი ანა ყოველთვის ეძებს საინტერესო
ინტერნეტი ახლებს და ის გვაცნობს ჩვენი ეთერი საშუალებით. ნახოთ ამჯერად რა მოამზადა ჩვენს რუბრიკაში ანა შამილა. ვებს ახლები ჩვენს ეთერში. დღეს უნდა გაგაცნოთ 8 წლის ვუნდერკინდი ლოს-ანჯელესიდან, რომელიც ძალიან პოპულარულია ამერიკის შეერთებულ შტატებში. ერთ მშვენიერ დღეს, როდესაც მაქს ალექსანდრეს 4 წელი შეუსრულდა, მშობლებს გამოუცხადა, რომ მას მკერაობა სურდა. ამ სიტყვების გაგონებისას ვიფიქრე, რომ უბრალოდ ბავშვური განაცხადი იყო და მოგვიანებით ეს სურვილი გადაუვლიდა. განუცხადა მაქსის ზედა ჟურნალისტებს. მაგრამ მაქსმა, რომელიც ახლა უკვე 8 წლისაა, სწრაფად აითვისა სხვადასხვა ნაჭრის ნარჩენებისგან და დამსხვრეული ნივთებისგან სამოსების შექმნის სპეციფიკა. მალევე კერო მანქანასაც დაეუფლა იგი სხვადასხვა ქსოვილებისგან საოცარ ფორმებს ქმნიდა და ექსპერიმენტალური იმპროვიზაციით კერავდა ნიმუშებს. ამ ყველაფერმა ძალიან კარგად იმუშავა სოციალურ ქსელებში და ბავშვმა რამდენიმე მილიონი გამომწერიც კი დააგროვა. ვიდეოებს თვალი მსახიობმა შერონ სტოუნმა მოჰკრა, რომელმაც მაქს მალევე ბუმბულის მხრებიანი თეთრი ქურთუკის შეკერვა შეუკვეთა. სხვადასხვა გამოცემები წერენ, რომ ბავშვის დიზაინი შთაგონებულია ყველაფრით, რაც მის გარშემოა. მან შექმნა კამფეტებით, ყავის ტომრებით და 8000-ზე მეტი რეზინით დამზადებული ტანსაცმელი. ძალიან მინდა კოვზისა და ჩანგლების კაბა გავაკეთო, განაცხადა ახალგაზრდა დიზაინერმა. შემდეგი მცდელობის შესახებ და დაზდინა, რომ იმედოვნებს მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში გააორმაგებს თავის ვირტუოზულ არქივს. სხვათა შორის სიამაყით ისიც კი აღიარა, რომ წინა ცხოვრებაში მაურიციო გუჩი იყო და ალექსი სწორედ ამ ადამიანის რეინკარნაცია. მაგრამ საბოლოოდ მაქსი ჯერჯერობით მაინც ბავშვად რჩება და შრომიდან შრომამდე პაუზებისას ყოველთვის პოულობს დროსა და ახერხებს სითამაშოს ის, რაც ყველაზე ძალიან უყვარს. აი ესეთი საყვარელი და მაგარი ბიჭია. ვისაც გაინტერესებთ ამ ადამიანის ნამუშევრები, TikTok-ზე შეგიძლიათ მოძებნოთ და გამოიწეროთ მისი გვერდი და ნახოთ ის სახალისო და ფერადი ვიდეოები, რომელიც იტვირთება ამ ადამიანის ოფიციალურ TikTok გვერდზე. გადავიდეთ შემდეგ თემაზე. 59 წლის მონიკო ბელუჩი მეგობარ მამაკაცთან ტიმ ბარტონთან ერთად პარიზში დააფიქსირეს, როდესაც მანქანიდან გადმოვიდნენ, მათ უამრავი პაპარაცი დახვდათ. ისინი სასტუმროსკენ მიდიოდნენ, რა თქმა უნდა ფოტოგრაფებმა არაერთი ფოტო და ვიდეო გადაიღეს და წყვილის კადრები სოციალურ ქსელებში გაავრცელეს. თუმცა რეჟისორმა ტიმ ბარტონმა დიდი კრიტიკა დაიმსახურა. კადრებში ჩანს, რომ მონიკას ორი დიდი ჩანთა მიაქვს, ტიმ ბარტონს კი ხელში არაფერი უჭირავს. ეს ღირსეული საქციელი არ არის, ჯენტლმენები. აღარ არსებობენ ქალები, ყველაფერს საკუთარ თავზე იღებენ. ეს და მსგავსი არაერთი კომენტარი დაიწერა, თუმცა ზოგიერთმა ეს ფაქტი სულაც არ აღიქვა საწყენად და ჩათვალა, რომ წყვილი პაპარაცებისგან თავდახსნის მიზნით სწრაფად გადაადგილდებოდა და ჩანთების გადანაწილება ვეღარ მოახერხეს. აღსანიშნავია, რომ მონიკო ბელუჩისა და ტიმ ბარტონის რომანის შესახებ ინფორმაცია 2023 წელს გავრცელდა. ისინი პირველად პაპარაცებმა პარიზში პაემანზე გადაიღეს. 2023 წლის ივნისის ბოლოს მსახიობმა ჟურნალ El Friends ვრცელი ინტერვიუ მისცა, რომელშიც დაადასტურა, რომ ტიმ ბარტონს ხვდებოდა. რა ვთქვა, პირველ რიგში მიხარია, რომ ეს კაცი გავიცანი. ეს არის ერთ-ერთი იმ შეხვედრებიდან, რომელიც იშვიათად ხდება ცხოვრებაში. მე ის ძალიან მიყვარს, აღნიშნა გამოცემასთან საუბრისას მსახიობმა. პირველად ისინი წყვილის სტატუსით ოფიციალურად 2023 წლის ოქტომბერში რომის კინოფესტივალზე გამოჩნდნენ. შემდეგ იტალიელმა ჟურნალისტებმა ტიმ ბარტონს კითხეს, როგორი იყო კინოფესტივალზე საყვარელ ადამიანთან ერთად ყოფნა, რაზეც მან მოკლედ უპასუხა: ეს არის ყველაზე მშვენიერი რამ, რაც კი ოდესმე დამმართნიაო. აი ესეთია მონიკა ბელუჩის ახალი რჩეული და ძალიან მიყვარს მე დემეტრე მონიკა ბელუჩი. შენ გიყვარს მონიკა ბელუჩი? ასე მგონია, რომ ყველაზე ყველა დროის ლამაზი ქალია ამ პლანეტაზე. როგორი შეკითხვა, ვის არ უყვარს? მოკლედ დღევანდელი ვებსიახლები ამით ამოიწურა. მადლობა ანა, ჩვენ კი უნდა გავაგზავნოთ გადაცემა, ნამდვილად საინტერესო ინტერნეტ სიახლეები ქონდა. მოკლედ ჩვენთან ერთად დავსკროლეთ და ეხლა კი უნდა გადავიდეთ მომდენო რუბრიკაზე. მოგეხსენებათ, ყოველდღიურად ჩვენს ეთერში გადის ესეთი რუბრიკა რეცეპტის შეფისგან და ჩვენი კოლეგა გაბრიელა კვაჭანტირაძე მასპინძლობს ამ რუბრიკას. მოკლედ გუშინდელ ეპიზოდშიც არ ვიცი შენ უყურე თუ არა, მე უყურე, როდესაც მარია და სალომე ეთერში იყვნენ და მოამზადეს პიცა. სადაც ინგრედიენტები, რა ისეთი ინგრედიენტი შეიძლება იყოს პიცაში, რომელიც შეიძლება გაგიკვირდეს? არ ვიცი, გუშინდელი ეპიზოდისთვის არ მიყურებია. მე ჩვენს დროს რომ გავიდა ეპიზოდი, იმას უყურა გაბრიელა, რომ მოამზადეს სახელწოდება პიცის გაბრიელა. და ყვალინდელს გუშინდელს აუცილებლად უყურა. გუშინ მოამზადეს პიცა, რომელიც შეიცავდა თავს და კიდე ბევრი ინგრედიენტი იყო და ის კეთილი შურით შემშურდა, იყო მართლა, მინდა ამეთი. ყვირილი პიცა იყო?
ხო რაღაცა ეგეთი დესერტივით პიცა იყო და მოდი ვნახოთ ამჯერად ჩვენი კოლეგამ გაბრიელა კვაჭანტირაძე რა გემრიელ კერძს გააკეთებს თქვენ კი მოიმარჯვეთ კალამი და ფურცელი და ჩაიწერეთ ინგრედიენტები და სახში მარტივად გააკეთეთ მოკლედ რეცეპტი შეფისგან ჩვენს ეთერში ილან შვიდაბისა, მოგესალმებათ რუბრიკა რეცეპტი შემისგან. ფრიტონი რა თქმა ფორმაშია. ჩვენ ტრადიციული მისალმება, ხო? სად ვიმყოფებით? სასონო კოლიზეუმ მარინაში. დიახ, და რას ვაკეთებთ? და დღეს ვაკეთებთ საქონლის სტეიკი უნდა მომამზადოთ ბურღულითა და მოცარელით ნაზავი, ესე რომ ვთქვათ, გარნირით. რაც ნიშნავს იმას, რომ ეთერში გვაქნება კიდევ ერთი ძალიან გამორჩეული უნიკალური კერძის რეცეპტი. კი ბატონო. უნდა დარჩნენ ჩვენთან და გვიყურონ აუცილებლად, იმიტომ რომ ფრიდონი ჩამოგვიჭრის ინგრედიენტებს და ძალიან მალე შეუდგებით კერძის მზადებას, რომელიც აუცილებლად იქნება სწრაფი, ხო? კი ბატონო, სწრაფი მომზადება. ამ პირდაპირ ხოლმე შეარი მოდი მალე მოგიმზადებო. კი ბატონო, ჩვენ წარმოგიდგენთ ბურღულს, საქონლის სტეიკს წარმოგიდგენთ, ну, მოცარელა და წითელი კომბოსტო, ეს დაგვირდება განმისთვის. ასე რომ ვთქვათ, ცხელს და ცივს შორის ბალანსი რომ ნახოთ და პირით რა დაგვეწოს გამისთვის. ძალიან კარგი, თან ზაფხული უკვე ნამდვილად ღირსეულად დაგვიძგა და დაწყა. და კარგი იქნება, თუ განწყობათ შესაბამისი გვექნება კულინარიულ განწყობას გულისხმობ, რა თქმა უნდა. აბა მოგვიყევი საიდან რას ვიწყებთ? ჯერ რა თქმა უნდა დავიწყოთ ხორცის მზადებით, შემდეგ უკვე ბურღული, მოხარშული გვაქვს მზადი გვაქვს და ნუ ჩვენ მოცარელასთან ერთად უნდა შევაზავოთ, ესე ვთქვათ. ცოტა მეგრულ ხარშიც გადავიხარეთ, წააგავს ელარჯის მსგავსი. კითხვა მეგრელებს. ელარჯის მსგავსი გარნირი მინდა. ხო, ორმაგად უნდა ვეცადოთ, იმიტომ რომ მეგრული კულინარია ძალიან გამორჩეულია, ერთ-ერთი გამორჩეული საქართველოს. კი, მატებთ რაღაცებში და ჩვენ ინტერპრეტაციებით მატებთ ამ ყველაფერს რაღაც რაღაცებს. ამიტომ გამოვკენეთ მოცარელა და ბურღული, ну, ვიპოვეთ გემო მასში, რომელიც სტეიკთან ერთად იქნება ძალიან გემრიელი. შენ არ გაგიჭირდება და გემოს პოვნა. მოდი სანამ მოვამზადებთ ხორცს და გრილთან სანამ გადავალთ, მე ვიცი, ყველა სახეობის ბურღულს აქვს შენახვის ცოტათი მკაცრი წესები და ამიტომ ერთ-ორი სიტყვით შევახსენოთ მაყურებელს, როგორ დავიცოთ გაფუჭებისგან. უნდა შევინახოთ ჰერმეტიულად, რა თქმა უნდა, მშრალად და ისეთ ჭურჭელში უნდა მოვათავსოთ, სადაც მწერებისგან იქნება დაცული. კი, მწერები განსაკუთრებით აქვს. შევნარჩუნოთ თავისი გემოვნებების და წესებით, ესე რომ. ახლა წავედით გრილზე, შევწვათ ჩვენი სტეიკი. წავედით. მოვამზადეთ გრილზე და გარდა ამისა მოცარელა და ბურღულიც ერთად მოვათავსეთ უკვე და მე მგონი ძალიან ცოტა ნაბიჯი დაგჭირდა მეგრულ წელაძე პირველი მახსენდება მოცარელა რა თქმა უნდა ძალიან ფაფუკი და წელაძე ტექსტურა აქვს და შესაძლებელია სწორედ ამიტომ ფაფუკ რუბელს ადარებენ ხშირად შენც ხომ მეუბნები ხოლმე ფაფუკი რუბელიაო კომბოსტოს დაჭრაზე გადავიდეთ მოდი მე ვიტყვი და გაგიმხელ ერთ საიდუმლოს დიდი ხანი წითელი და ჩვეულებრივი მწვანე კომბოსტო მეგონა რომ ერთმანეთისგან მხოლოდ ფერის განსხვავდება. სიცხვილი ჩემი, ხო? რა თქმა უნდა. გალამაზია ნახეთ და გარდა იმისა რომ ვიზუალით და გემოთიც განსხვავდება, წითელი კომბოსტო უმად მიირთმევა უფრო ხშირად სალათებში და უფრო გემრიელიც ამ გონი გემი. და თან ბევრად უფრო სასარგებლოა თურმე შეიძლება ეს ამბავი. და ცოცხალი პროდუქტი ბოსტნეული, ესე რომ ვთქვათ, ყოველთვის არის სასარგებლო მარგებელი. არ უნდა დაუკარქოთ თავისი კინო ვიტამინები. თავისი გემოვნებები არ უნდა დავაკარგოთ, სოცხლად მირთმევა უფრო სასარგებლოა, ვიდრე ვთქვათ, ესე ვთქვათ, მოთუშულ, მოხარშულ მის გამო. რა თქმა უნდა და წითელი კომბოსტო თურმე არც მეტი, არც ნაკლები ქრონიკულ დაავადებებს ებრძვის და ალცჰაიმერი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადებაა
21 საუკუნის და ალცჰაიმერსაც კი ებრძვის და გარდა ამისა აუმჯობესებს ნაწლავური სისტემის კარგად მუშაობას. ახლა გადავიდეთ დაჭერაზე. გადავიდეთ დაჭერაზე და დავჭრი ახლა ამ ფოტოს. გაუმარჯოს ჩვენ სამშობლოს. შევედით ეთერში, მოკეთ მოვამზადეთ ფაქტობრივად ყველაფერი. სერვირებაზე გადავდივართ და ეს ლამაზი თეფში მოგიმზადე მე. დაჭრილი გვაქვს უკვე კომბოსტო, ვანილიც და რას აკეთებს ახალ მარილი უნდა მივსეთ. აჰა, ალბათ ზეითუნის ზეთი დაგვჭირდება. ზეითუნის ზეთი, რა თქმა უნდა. აუ, ევთ ამ ყველაფერს ესე, სოცხლად. აჰა. საკმაოდ ჯანსაღი კერძი გვაქვს ეთერში დღეს, როგორც მივხვდი. არა ჯანსაღს არაფერს შეიცავს პირიქით. არა ჯანსაღს არაფერს არ არ სასარგებლო ვიტამინებით გაჯერებულია. კი ბატონო. ახლოს მოტანან წარჭერდება ისეთი კარგი სურნელი აქვს. რომანტიკი ძნობა. თუ დავაგემოვნოთ. ახლა დაბა ერთი სული მაქვს. მინდა გითხრა რომ განწყობა სასიამოვნოდ შემეცვალოთ. ერთი სული მაქვს მივითო ბოლომდე. მადლობა ფიდანს. აუცილებლად, მაგრამ ჯერ უნდა ვუსურვოთ მაყურებელს ბედნიერი და ხალისიანი. ბედნიერი და ხალისიანი დღე. ნახვამდე ის. როგორც ყოველთვის ძალიან მადის აღმძრულად გამოიყურება ის კერძი, რომელსაც გაბრიელა ამზადებს ხოლმე შეფთან ერთად და სიამოვნებით მივირთმევდი მე ამ კერძს, რომელიც ახლა მომზადდა. შენ დემეტრე? Ну მე არ მიყვარს ხორცის ეგ სახეობა განსაკუთრებულად. ანუ დიდი მოყვარული არც მე ვარ, მაგრამ ესეც გემრიელი ის ქონდა ვიზუალი. აჰა, კი. ნამდვილად ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ ახლა გადაცემა და დრო მოვიდა მომდევნო რუბრიკის, რომელსაც ჰქვია ჯანსაღი პროდუქტი. დღეს ჯანსაღ პროდუქტში სიმინდის ზეცე ვისაუბრებ რამდენიმე ძამში. სიმინდის ზეთი ერთ-ერთია იმ პროდუქტებს შორის, რომელიც ბევრი სასარგებლო თვისებით გამოირჩევა. სიმინდის ზეთი ნეიტრალური გემო აქვს, მას კი თევზის, ხორცის, ბოსტნეულისა და ნებისმიერი სოუსის მოსამზადებლად იყენებენ. ოქროს პროდუქტი არა მხოლოდ საკვებს აგემრიელებს, არამედ ორგანიზმს ახალგაზრდავებს. ის ხელს უწყობს თმის, კანისა და ფრჩხილების სილამაზის შენარჩუნებას. სიმინდის ზეთი მდიდარია A, B, C, K და E ვიტამინებით. მოგეხსენებათ მედიცინა, დიდი ხანია ებრძვის სიმსივნეს. რაუდენ საოცარიც არ უნდა იყოს, სიმინდის ზეთი კიბოს საწინააღმდეგო თვისებებითაც გამოირჩევა. სიმინდის ზეთი ანტიოქსიდანტური თვისებებით გამოირჩევა, მას ათეროსკლეროზის შემცირება შეუძლია. ის დადებითად მოქმედებს იმუნურ სისტემაზე და ორგანიზმს სტრესისგან ათავისუფლებს. ხალხურ მედიცინაში სიმინდის ზეთით დამწვრობას, ალერგიას, ტანისა და ტუჩის ნახეთქების სამკურნალოდ იყენებენ. ვისაც უძილობა აწუხებს, ასევე გეტყვით ამ ფაქტსაც, რომ სხეულზე სიმინდის ზეთი გამოიყენეთ. შემდეგ 5-7 წუთის განმავლობაში ფრთხილად ჩამოიბანეთ. ეს პროცედურა კი უძილობის გადაჭრაში ნამდვილად დაგეხმარებათ. სწორედ რომ ასეთი იყო ჯანსაღი პროდუქტის და ზეითუნის ზეთის თვისებები. ეხლა კი მე მინდა შენთან გადმოვიდე ესეთ შეკითხვის. თუ გამოგიყენებია ოდესმე სიმინდის ზეთის ეს დადებითი თვისებები სხეულზე თუნდაც, როდესაც უძილობას ებრძოთ. არა, საერთოდ არც კისმენი ამ ყოველ შეშეს. კიდე ბევრი დადებითი თვისება აქვს, როგორც აღვნიშნე და ამიტომ ძალიან კარგია სახის კანისთვის, უძილობისთვის და ბევრი ის თვისება აქვს, რაც ჩვენ ამბილად გვჭირდება დილის წამყვანს. ამიტომ შეგვიძლია ჩავანაცვლოთ და გამოვიყენოთ მზესუმზირით ზეთით თუნდაც და ბევრი ჯანსაღი თვისებებით გამოვიყენოთ. კი, ბევრი ჯანსაღი თვისებებით გამოვიყენოთ. სიმინდის ზეთი ვიდრე მზესუმზირის ზეთი, ასე რომ შეიძლება იყოს ნამდვილად ის ყველაფერი, რაც ჩვენ გვითხარი. მადლობა შენ ამ ინფორმაციისთვის. ჩვენ კი უნდა გავაგრძელოთ გადაცემა და მომდევნო რუბრიკის დრო მოვიდა ჩვენს ეთერ. ში ძველებური ამბები მელანე ბალაძის რუბრიკა გურამ არძენაძეს გაგაცნობთ. ის პოეტი და უმაღლესი კატეგორიის პედაგოგი, ნახევარსაუკუნოვანი პედაგოგიური მუშაობის პერიოდში მრავალი სასახელო შვილი აღუზარდა ქვეყანას. უფრო ახლოდან გავიცნობთ რუბრიკაში ძველებური ამბები.
გაიცვლე და გაიხარე, ქალი ჩანხარა გაგებული. იცი ელამაზი ხა ფეხფეხ გადადებული, ჰა? სახელი შენი? მაია. ისოცხლე და იხარე, ახალგაზრდა მაია. შენ თამოსო საუბარი, იცი როგორ კაია? ჰა? რეგვარი ხარ მაია? გიგვაშვილი, ქართლიდან. ჰა? ქართლიდან ვარ გიგვა. ჰა. და ერთ მომავალი მოხსეს მუდა ნათელი, გამიხარდა მაია რომ ზამდები ქართლელი. აა აა ამოქსოდეს ბათუმის შავი ზღვა და ქუჩები, იცი რა ფეგა მშვენებს შეღებილი ტუჩები. პოეზია ლექსი ხალხს უყვარს და განსაკუთრებით ქალებს. მათი სახის, მათი აღნაგობის მხრივ ეტყვი და მოულიან ხელს მართავენ ხალხო მეხვევიან და ასე, რადგან უყვართ პოეზია. ეს ჩემს ძალიან დადებით ზეგავლენას ახდენს. ჩემი სახელი და გვარი გურამ არძენაძე. წარმოშობით ქედის რაიონის სოფელი დანდალო. 10 შვილი მყავდით და ყველაზე უფროსი ვარ მე. ამჟამად 82 წლის ვარ უმაღლესი კატეგორიის პედაგოგი და პოეტი, ვარ 7 წიგნის ავტორი. მე ძირითადად ამ ხალხურმა პოეზიამ გამოხადა პოეტი. ხალხურმა პოეზიამ მომცეს ბიძგი, ხალხურმა პოეზიამ შემინარჩუნეს მეხსიერება. ბავშვობიდან მიყვარდა მაღალმთიან სოფლებში სიარული და ხალხურ მელექსებზე მოსმენა, პლუს ამას მარტო კი ავისმენდი, კითხულობდი ქართულ ხალხურ ლექსებს, ყაპრებს, ამა უფრო განავითარა და განავრცო ჩემი ნიჭი და უნარი. გულში მზესავით მინთია, ქრისტეს მოძღვრების ნათელი. ჩემი სამშობლო დიდია, აჭარელი ვარ ქართველი. ბედმა გამწირა მაწვალეს, დამხურეს ჩალმის სარკმელი. სისხლი ვერ გამომიცვალეს, აჭარელი ვარ ქართველი. 1977 წელს ქედის რეონის სახელით გამგზავნეს თბილისში ახალგაზრდა ჟურნალისტთა შეკრებაზე. ხამის გათევა მოგვიწია შავნაბადაზე. ახლადაშენებულ სასტუმროში კომკავშურ ქალაქ ბორის ნელაძეში ორკაციანი საწოლები იყო. ჩემგვეით იწვა წევ კორესპონდენტი ჟურნალისტი, რომელსაც ღამით გადმოაბრუნა თავი და მითხრა: აჭალები თათრები ხარ. ჩემზე თუმცა უარყოფითად მოქმედა, მაგრამ არაფერი არ მითქვამს. ავდექი, ნელა გავედი დერეფაში და უხურე კარებ და იმ ღამეს დავიწყე ამ ლექსის წერა: აჭარელი ვარ ქართველი. და მე-16 დღეს იმდროინდელ რუსთავის მეტალურგიული ქარხნის კულტურის სახლში გამართა ლიტერატურული კონკურსი პატრიოტულ თემაზე წარდგენილი ლექსებით, სადაც სხვა ლექსებთან ერთად წავიკითხე ეს ლექსი თელმა დარბაზმა, დაიგუგუნა და იჟდენი აზერბაიჯანელები, სომხები, ყველა შევხედეთ თვალებში ხოცავდნენ და ორი ფასიანი საჩუქარი და ვახტანგ მეფის დროინდელი ფრისტყაოსანი მაჩუქეს. მე ჩემი პირველი მუშობა დავიწყე ჭმანის ხეობაში, ტაგიძეების ვაწლიან სკოლაში, საიდანაც დამაწინაურებისა გადამიყვანეს პიონერთა სახლის დირექტორად. მუშაობდი ქედის რაიონის ახოს საშუალო სკოლაში, კოკოტაურის ვაწლიან სკოლაში, წონიაის საშუალო სკოლაში, გოგიაშვილების საშუალო სკოლაში და შემდგომ 90-იან წლებიდან საცხოვრებლად გადმოვინაცვლე კობულეთის რაიონის სოფელ ქვედა აჭყვაში, სადაც ჯერ ვიმუშავე ახლანდელი საჩინო საშუალო სკოლაში მასწავლებლად და შემდგომ ისევ ქვედა აჭყვის საშუალო სკოლაში, სადაც 50 წლის შემდეგ გავედი პენსიაში და აღარ მიმუშავია. კარგი არის საუბარი, როგორც იგი წესი. მინდა ახლა თქვენთან ერთად ქალებს ვუთხრა ლექსი. წავედით. ახალგაზრდა გოგო არის ყოველ მხრიდან გაგებული. შეხედეთ როგორ ხდება ხელები უკანდადებული. აკვია სახელი? ქეთი. ქეთი. ისოცხლე და იხარე, ახალგაზრდა ქეთი. მერთმა ცხოვრებაში მოქცეს კაი ბედიო. ეს რა არის შენი? ბედი ჩემი. შენი ბედი? გაიხარე ქეთი, ღმერთი იყოს ღმერთად 200 წელი ცოცხლამ შეხმართან ერთად. მადლობა. ვენაც იყავი 200 წელი. შევხდეთ აქადა. ახალგაზრდა ბიჭი ხარ, სიყვაულით სავსე.
Am pe la Marisoli Cal, pe ca e parse jo. Გამარჯობა. გამარჯობა, ბაბო. ეს ბათუმის საკურორტო ადგილია აგარაკი. ღმერთმა თქვენა მოგიშალოთ აქ შემოდა ლაპარაკი. ჰა? იხარ. შელაქვია სახელი. რამაზი. რამაზი? მომწონს ახლა უცებ შენი გამოხედვა თავაზი. რაკეთლი კაც ჩახა, გაიხარე რამაზია. შენამ კეთილი კაცხა, ამას ყველა იმიხდება. ულვაშები თეთრი წვე იცი როგორ იხდება. ქალბატონს გაუმარჯოს, გული უდებს საგულეს, ნეტავი ვინენ ატრევა მობილუსუმ ჩაყურებს, ა? აგისულდეს, ასომ გიძოს მაგ შენ გულში, ნუ გეშინია მისით მოვა ვისაცერებ მობილურში. ისოცხლდე და იხარე, არ და კარგო იმედი, ღმერთმა ამოგიშალოს შენი ველოსიპედი. საქმიანი კაცი ხარ, უსაქმოდ ვეძლებ. ახლა აქეთ გამოსული ქალებს ხმარებზე. არა. პოეზიაში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ამ ქვეყნის ცხოვრებაზე იმედიანი ოპტიმისტური შეხედულება. ხალხს უნდა აჩვენო ისეთი აზრები, გზები, რომ და დროებით შეაჩეროს ის თანამედროვე უარყოფითი ზეგავლენა წუხილი და იარსებოს ისოცხლოს ამ ქვეყანაზე. მოკლედ, როგორი სიუჟეტი გაგვაჩუკა, ესე ვთქვათ, მეორე დილიდან კარგ ხასიათზე დაგვაკანა და უნიჭიერეს. ძალიან ჩვენი ფავორიტი გახდა დღევანდელი ეპიზოდის გმირი. კი, ნამდვილად, ან შენ თუ შეგიძლია ესე ლექსით საუბარი. არა, არ შემიძლია. საწუხარო და არც მე არ შემიძლია თან ექსპორტად პირდაპირ. საწუხაროდ არ შემიძლია, ამიტომაც დარწმუნებული ვიყავი დემეტრე. ვერ, ვერ. დაგემართა. წინასწარ და მომზადებული ვიყავი. და ეხლა კი ასე მე ვფიქრობ რომ შეგიძლია რა აგო რაღაც ჩემოან ეს აკრძალული მაქვს პირდაპირ ეთერში ჩემოან ჩემოანა ლამაზი ხარ დილიდან ოჩა რაღაცა გამომივიდა მოკლედ სურველი მოკლედ პირდაპირ ეთერში ეს სიუჟეტი კი გავიდა ოპერატორები ასე გიჩვენ ოპერატორი არა უშავს ყველაფერი კარგადაა მეგობრებო მოკლედ ეს სიუჟეტი აი ვიგრძნობ რომ სოციალურ ქსელში ბევრ ნახვას დააგროვებს და რა თქმა უნდა იქაც დაიწერება კომენტარები და ლექსებისაც ვისწავლი ესე ვთქვა რა კომენტარებში დაიწერება და შემდეგ მოგიწვი თანამშრომელი ყავს ჩვენ ტელევიზიაში ჩვენი კოლეგა რომელიც აი ასევე დამნიჭით არის დაჯილდოვებული სპონტანურად შეუძლია რაღაც პატარა ნახოთ ახლა პირდაპირ ეთერში შექმნას რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ყავს პრინციპში შევახსენოთ მაყურებლებს რომ საინფორმაციო გადაცემის დრო მოვიდა ჩვენს ეთერში არ ვიცი ახლა რამდენად ექნება სრული რომ პატარა ლექსი წაგვიკითხოთ პრინციპში დრო აღარ გვაქვს მაგრამ ერთ ჩვენი დღეს უხან აუცილებლად მოგიწოთ სტუმრად დილის ტალღაში და ამ ყველაფერზე და პოეზიაზე გასაუბრებთ დილამშვიდობის დილამშვიდობის მოგესალმებით მეგობრებო მოგესალმებით ნამდვილად სახალისო სიუჟეტი იყო მოგესალმები ასევე ჩვენს მაყურებელს და ვუსურებ წარმატებულ და სასიამოვნო დღეს და ვიდრე პოეზიაზე გადავალთ, მანამდე ახალი ამბები გავაკეთოთ. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა სავიზო შეზღუდვების პირველი ტრანში გამოაცხადა, რომელიც ქართული ოცნების წევრებს, პარლამენტის წევრებს, სამართალდამცველებსა და კერძო პირებს მოიცავს. შესაბამისი განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერმა ბრიფინგზე გააკეთა. მეთიუ მილერის განცხადებით შეზღუდვები გავრცელდება სანქცირებულთა ოჯახის წევრებზეც. ამასთან აღნიშნა, რომ სავიზო შეზღუდვების პირველი ტრანში 24-დან 36 პირს მოიცავს. ამერიკის შეერთებულ შტატებში განმარტავენ, რომ მიზეზი საქართველოში ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენებია და კანონის მიღების გადაწყვეტილება ქვეყნისთვის დასავლური ღირებულებებიდან გადახვევის რისკს აჩენს. სავიზო აკრძალვები ეხება პირებს, ასევე მათი უახლოესი ოჯახის წევრებს, რომლებიც პასუხისმგებლები არიან ან თანამონაწილეობენ საქართველოს დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრაში, ისეთი ქმედებებით, როგორიცაა მშვიდობიანი შეკრებისა და გამოხატვის უფლებებისთვის ძირის გამოთხრა, მშვიდობიან დემონსტრანტებზე თავდასხმა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების დაშინება, განაცხადა მილერმა. ამერიკის შეერთებული შტატები იმედოვნებს, რომ საქართველოს ლიდერები თავიანთ ქმედებებს გადახედავენ.
As part of that review, ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ სანქციებზე მსჯელობა უსამართლობაა და ეს პასუხისმგებლობა უნდა გაიაზროს იმან, ვინც ამ საკითხზე საუბარს იწყებს. რატი იონათამიშვილის განცხადებით, მათ მიერ ნაბიჯების გააზრება შეიძლება დაგვიანებული აღმოჩნდეს. ხელისუფლების წევრები მიიჩნევენ, რომ სანქციების დაწესებას ხელი ოპოზიციის ქმედებებმა შეუწყო. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ეს გადაწყვეტილება ასევე მაღალ მოღალატეობრივი განცხადებების გაგრძელებაა და გულისხმობენ კონგრესმენებთან საქართველოს წარმომადგენლების მხრიდან უცხოური გავლენების გამჭვირვალობის კანონის შესახებ ორი დღის წინ გამართულ მოსმენას. დეპუტატების ნაწილის თქმით, საგარეო ურთიერთობები ქართული მხარის მიერაც გადაიხედება. ნებისმიერი საუბრები ეგრეთ წოდებულ სანქციებზე ჩვენ საზოგადოებასთან ასოცირდება, როგორც უსამართლო მსჯელობასთან. შესაბამისად, ცხადია, ეს ვერასდროს იქნება ვერც კონტრპროდუქტული და ვერც შესაბამისი მიზანი ვერ ექნება. ამიტომ ეს პასუხისგებლობა პირველ რიგში უნდა გაიაზროს იმან, ვინც ამ საკითხებზე იწყებს საუბარს. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ არ იქნას შეცდომები დაშვებული საქართველო-ამერიკის ურთიერთობებში, ისეთი შეცდომები, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ ქონდა 91 წელს დაგვიანებული აღიარების გამო, რამაც აქ გამოიწვია თბილისის ომი და შემდეგ ტერიტორიების ოკუპაცია, და 2008 წელს, როდესაც არასათანადო მხარდაჭერამ წააქეზა რუსეთის შემდეგ ოკუპაცია გაეძლიერებინა არ მხოლოდ საქართველოზე, არამედ მაგალითად უკრაინაზე. და სანქციებზე ნებისმიერი საუბარი არის ამ კატეგორიის შეცდომ. ამიტომ საბოლოოდ მაქვს იმედი, რომ მსგავსი საკითხები დღის ეს რიგიდან მოიხსნება. ოცნების ქალაქში ოჯახებზე საცხოვრებელი ფართების გადაცემის პროცესი გრძელდება. ბინების სპეციალური კომისიის მიერ შემუშავებული კრიტერიუმებით შერჩეულ 35 ოჯახზე გადანაწილდა. საცხოვრებელი ფართების განაწილების პროცედურა აჭარის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროში გაიმართა. ბინების განაწილება ეტაპობრივად გაგრძელდება. სამინისტროს მიერ უკვე ეცნობა იმ ოჯახებს, რომლებიც საცხოვრებელი ფართებით დაკმაყოფილდებიან. უწყების წარმომადგენლები ოცნების ქალაქის მცხოვრებლების დამატებით ინფორმირების მიზნით შეხვედრას კვლავ გამართავენ. საერთო ჯამში პირველ ეტაპზე ბინას 582 ოჯახი მიიღებს. სამი მრავალსართულიანი კორპუსის მშენებლობა და კეთილმოწყობა ოცნების ქალაქში უკვე დასრულებულია. 1000-ზე მეტი ოჯახის დაკმაყოფილება. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გიორგი სურმანიძე დაკავებულ თანამდებობას ტოვებს. მას 7 ივნისამდე შვებულება ჰქონდა დაწერილი. იგი ამ დროისთვის ოჯახთან ერთად ამერიკაში იმყოფება, სადაც საქართველოში დაბრუნებამდე ცხოვრობდა. გიორგი სურმანიძე თანამდებობის დატოვების გადაწყვეტილებას პოლიტიკურ პროცესებს არ უკავშირებს. ჩვენთან საუბარში იგი აცხადებს, რომ თანამდებობაზე უარი ოჯახის გამო თქვა და საცხოვრებლად კვლავ ამერიკის შეერთებულ შტატებში დაბრუნდა. იგი ამერიკიდან 2020 წელს აჭარის მთავრობის თავმჯდომარის შეთავაზების საფუძველზე დაბრუნდა და აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრის პორტფელი ჩაიბარა. ამ პოსტს იგი თითქმის 2 წლის განმავლობაში იკავებდა, 2 წელი კი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის მოადგილე იყო. ბათუმის საზაფხულო თეატრში აჭარის ხალხური ხელოვნების სკოლის საანგარიშო კონცერტი ჩატარდა. კონცერტში მონაწილეობდნენ სკოლის მოსწავლეები და პროფესიული პროგრამების კურსდამთავრებულები. კონცერტი მრავალფეროვანი რეპერტუარისგან შედგებოდა. შესრულდა ხალხური სიმღერები, საგალობლები, ხალხური საკრავებით შესრულებული მელოდიები, თანამედროვე სამეჯლისო და ქართული ხალხური ცეკვები. თეატრის ფოიეში გამოფენილი იყო რეწვის განყოფილების მოსწავლეების ნამუშევრები. დაინტერესებულ პირებს სკოლაში 10 პროფესიულ და 3 გრძელვადიან პროგრამაზე სწავლა შეუძლიათ. ძალიან ბევრი ადამიანია ჩართული სხვადასხვა რეგიონებიდან, ქალაქელები, მუნიციპალიტეტებიდან. მათი უმრავლესობა ერთად არასდროს არ გამოსულა სხვა ღონისძიებებში. ბევრი თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვანი, სოციალიზაციისთვის, ახალი მეგობრების შეძენისთვის, ქართული მემკვიდრეობის დაცვის მიმართულებით და რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი რაც არის, სკოლის პოპულარიზაციისთვის, რადგან ჩვენი სკოლა არის ერთადერთი სასწავლებელი მთელს რეგიონში, რომელიც ტრადიციული ხელოვნების მოულა განვითარებას განათლების მეშვეობით ახერხებს. თავარი არის ამ სკოლის ღირსება ის არის, რომ აი ის მაღალი ხარისხი ტრადიციულობის, ფოლკლორის, შემოქმედების, რაზეც დგას აბსოლუტურად ჩვენი რეგიონი აჭარა და არა მარტო აჭარა, მთლიანად საქართველო, აი ამ სკოლაში არის ეს ფუძე. არ დაკარგოს, არამედ განავითაროს უფრო მაღალ დონეზე, მით უმეტეს ამ ახალგაზრდობაში და დარჩეს ეს შემოქმედება იმ პატარებში, რომლებიც დღეს სცენაზე იყვნენ,
იმ ქართულ ეზოთერულ გაგებად, რაც აუცილებლად საჭიროა ჩვენთვის მომავლისთვის. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მომდევნო გამოშვებით კი პირდაპირ ეთერში ტრადიციულად საათის ბოლოს დავბრუნდებით. მადლობა სულხან, ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას, შევხსენოთ მაყურებლებს, თქვენ უყურებთ გადაცემა დილის ძალღასა სტუდიაში მე დემი ზოიძე და ანა შარვაძე მუშაობთ. დრო არის ნახოთ ახლა გადაცემის დასკვნითი ნაწილის ანონსი და მალე დაგიბრუნდებით უკვე კობა ფარტანაძესთან ერთად ამინდის პროგნოზით. გადაცემის მეორე ნაწილში გაიგეთ 7 ივნისის მეტეოროლოგიური პროგნოზი კობა ფარტენაძისგან და დაგეგმეთ დღე ამინდის შესაბამისად. თუ ზაფხული მზე და სიცხე თქვენი არ არის, დაელოდეთ ჩვენს რეპორტაჟს, სადაც მუდმივად ცივ ქვეყნებზე გიამბობთ. სათანადო ინფორმაციის უქონლობის გამო ბევრი ადამიანი თავს არიდებს კონტრაცეპტივების გამოყენებას. ამიტომაც სქესობრივად აქტიური ასაკის 100-ზე მეტი ქალიდან ყოველ წელიწადს 80 მაინც ორსულდება და შემდეგ არასასურველი ორსულობის შეწყვეტის მიზნით აბორტს მიმართავს. აბორტი კი მოგეხსენებათ ჯანმრთელობისთვის საშიში, უამრავი გართულების, მათ შორის უნაყოფობის მიზეზად შეიძლება იქცეს. კონტრაცეფცია იქნება დღეს თემა, რომელზეც ექიმ რეპროდუქტოლოგთან ერთად ვისაუბრებთ. დედამიწაზე არსებობს ადგილები, რომლებიც ერთ დროს დასახლებული იყო. დღეს კი იქ აღარავინ ბინადრობს. სწორედ ხუთ ასეთ ადგილს გაგაცნობთ რუბრიკა ბილიკში. არ გამოგჩეთ დილის რადიო რადიოტალღებითა და საინტერესო სტუმრებით, სადაც აჭარის დასაქმების სააგენტოს სტუდენტთა დასაქმების პროგრამაზე ისაუბრებენ. პიანისტი ლადო ყატაშვილი თავის კლავიშებს სოლო კონცერტამდე დილის ტალღის სტუდიაში ააჟღერებს. და ბოლოს ნევროლოგთან ერთად ვისაუბრებთ ტურეტის სინდრომზე, რომელიც ადამიანებში ეგრეთ წოდებულ ტიკებს იწვევს და არის ტიკის აშლილობის ერთ-ერთი სახეობა. რა არის მისი გამომწვევი მიზეზი და მასთან ბრძოლის რა მეთოდები არსებობს? გაიგეთ დილის ტალღაში. აი როგორც უკვე გავიგეთ, წინ ძალიან საინტერესო თემები გველოდება, ამიტომ დარჩით ჩვენთან და არსად არ გადართით. ეხლა კი უნდა გავიგოთ, თუ როგორი ამინდი შენერჩუნდება სრულიად საქართველოში დღევანდელ დღეს და ვინც არა უთყვარი ამინდის პროგნოზით კობა ფარტენაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. კობა, დილამ მშვიდობისა. მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს დიდებულ მაყურებელს, რომელმაც გაიღვიძა და დილიდან ჩვენთან ერთად არის ან სამსახურში მიემართება. ვეთქვი, რომ დღეს საქართველოში გამონაკლისი მხოლოდ აღმოსავლეთ საქართველოს ცალკეული ტერიტორიაა და მთიანი ზონა, ხან მოკლე წვიმა იქნება, დაბლობსა და ბარშეკი საქართველოში ძირითადად უმეტესად უნალექო და კვლავ ცხელი ამინდია მოსალოდნელი. თუ სადამდე მოიმატებს ტემპერატურა, რა ნიშნულამდე რამდენიმე წამში ვნახოთ. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ. დღეს საქართველოში ძირითადად უნალექო ამინდი იქნება, მხოლოდ ხან მოკლე წვიმა ზოგან არის მოსალოდნელი, რასაც ნახავთ სად იქნება. ასეთივე მეტეო სიტუაცია შენარჩუნდება ხვალ ჩვენს ქვეყანაში, ხოლო კვირას უკვე ყველგან ხან მოკლე წვიმა იქნება, რაც ცოტათი მაინც დაასტაბილურებს ძალიან მაღალ ტემპერატურას, რომელიც ქვეყნის ტერიტორიის ცალკეულ უბნებზე ფიქსირდება. ჩვენ ახლა უკვე ნახავთ, თუ რა ხდება, რა განაპირობებს ასეთ ამინდს ჩვენს ქვეყანაში. ძირითადად მოწმენდილი ამინდია და ანტიციკლონის გავლენა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე, ამიტომაც გვაქვს ესეთი ცხელი და ძირითადად უნალექო ამინდი. დღეს უკვე აღმოსავლეთის გარს დასავლეთის სუსტი ქარი ჩაანაცვლებს, ამიტომაც დასავლეთში 37 გრადუსი აღარ დაფიქსირდება. აღმოსავლეთში იქნება მაღალი ტემპერატურა, მაგრამ საერთაშორისო მაინც საკმაოდ თბილი ამინდი და ზოგან ცხელია მოსალოდნელი. კონკრეტულად ბათუმში დღეს იქნება 27 გრადუსი, უნალექო დღე, მხოლოდ დროდადრო მოიღრუბლება. ქობულეთში 26 გრადუსი, ქედაშიც 26, შუახევში 34, ფიქრობ რომ 24 გრადუსია შუახევში, ხულოში 22 და გოდერძი ველტეხილზე იქნება ხანმოკლე წვიმა. ოზურგეთში 27, ურეკში 27, ლანჩხუთში 28, ჩოხატაურში 27, ბახმაროში 20 გრადუსია მოსალოდნელი და უნალექო ამინდი ყველგან. სახუმში 26, ანაკლიაში 26, ფოთში 27 გრადუსი იქნება და ძირითადად მზიანი დღე. რაც შეეხება ზუგდით, დღეს მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა. დღის ბოლოს 29 გრადუსი იქნება დღის მაქსიმალური ტემპერატურა. კოპიტნერში 34 გრადუსი, მოსალოდნელია უმეტესად უნალექო ამინდი. ქუთაისშიც უმეტესად უნალექო ამინდი იქნება, 34 გრადუსი აღმოსავლეთის ქარის ნაცვლად, რომელიც გასულ დღეებში ქროდა, დასავლეთის ცოტათი მაინც გრილი ქარი იქროლებს.
ყველგან ხანმოკლე წვიმა იქნება დღეს იმ კურორტებზე, რომელსაც ხედავთ ეკრანზე, საირმეში 27, მესტიაში 23, ბორჯომში 28 და ბაკურიანში 22 გრადუსი ამოსაუბნელი. ახალციხესა და გორში 29-30 გრადუსი ხანმოკლე წვიმა, 26 გრადუსი აბასთუმანში და ცხინვალში დღეს მოსაუბნელია, დღის მაქსიმალური ტემპერატურა 29 გრადუსი სიტყვა. დღეს დედაქალაქში ხანმოკლე წვიმა იქნება, მოსაუბნელია 34 გრადუსი, საკმაოდ ცხელა, როგორც ხედავთ, ასევე თელავში 34 გრადუსი იქნება, ხანმოკლე წვიმა და ზოგან სამწუხაროდ შესაძლებელია სეტყვა. ზუსტად იგივე მეტეოროლოგიური სიტუაცია შენარჩუნდება ხვალ საქართველოში, ხოლო კვირას ყველგან იწვიმებს და საერთო ჯამში მაინც ვერ ვიტყვით, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე რაიმე მნიშვნელოვანი ამინდის შეცვლა უახლოეს დღეებში მოსალოდნელი არის. ანუ არ იქნება რაიმე რადიკალური ცვლილება, ასე ვთქვათ, მეტეო სიტუაციებში. გისურვებთ ბედნიერ დღეებს, დაგემშვიდობებით და მალე შევხვდებით ისევ ერთმანეთს. მოკლედ, როგორც კლობამ აღნიშნა, შედარებით უკვე დათვა, მოვიდა ზაფხული და ცხელი დღეები განსაკუთრებულად მიყვარს მეპირადად. არა, მაგრამ არსებობენ ადამიანები, ვისაც არ უყვარს თბილი დღეები და თუ კობას მიერ გამოცხადებული ამინდის პროგნოზი გაშფოთებთ, ვერიტან ციცხეს ადამიანებს, მაშინ ჩვენი კოლეგა ანა შოშაძე იმ ადგილებს გაგაცნობს, სადაც მუდმივად ზამთარია სიუჟეტის მეშვეობით. როგორც იქნა დამხლელი ზამთრის შემდეგ ნანატრი ზაფხული მოვიდა. სეზონი, რომელსაც მუდამ განსაკუთრებული მოლოდინებით ვეგებებით და ველოდებით ყველა იმ ბედნიერ თავგადასავლებით სავსე მომენტებს, რაც ზაფხულს თან ახლავს. სასაცილოა, მაგრამ ხშირად როცა ცხელა და ნანატრი მზე გვათბობს, მაშინვე ვიწყებთ წუწუნს და ისევ გრილამინდებს ვნატრობთ. ალბათ ზაფხულის მწველ, მზიან ამინდში ერთხელ მაინც გიოცნებიათ ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც სიცხე და ზაფხული თითქმის არ არის. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ასეთ ქვეყნებში თითთოვლობის გამო მაცხოვრებლებს გადაადგილება ხშირად უჭირთ და ხანდახან სახლიდან გამოსვლას საერთოდ ვერ ახერხებენ. ასეთ ქვეყნებს შორისაა კანადა. კანადა ჩრდილოეთ პოლუსთან ახლოს მდებარეობს, რის გამოც აქ არასდროს ცხელა. ქვეყანაში 5 თვის განმავლობაში ტემპერატურა მინუს 4 გრადუსამდე ეცემა. მიუხედავად იმისა, რომ ყაზახეთში ზაფხული საკმაოდ თბილია, ზამთარი განსაკუთრებული ყინვებითა და სიცივით გამოირჩევა. ქვეყნის დედაქალაქი ასტანა კი ყველაზე ცივი კლიმატის მქონე ქალაქია ყაზახეთში. იანვარში საშუალო ტემპერატურა ყაზახეთის სამხრეთში მინუს 19 გრადუსია, ხოლო ჩრდილოეთში მინუს 2 გრადუსი. ამერიკის შეერთებულ შტატებში ზამთარში ტემპერატურა მინუს 30 გრადუსამდე ეცემა. აქ ჩრდილოეთ ნაწილში ძალიან ცივა, სამხრეთ ნაწილში კი ცხელა. ალიასკა მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე ცივ ადგილადაა მიჩნეული. გრენლანდია დედამიწის ერთ-ერთი ცივი რეგიონია, რომელიც ჩრდილოეთ პოლუსთან ახლოს მდებარეობს და ყინულითა და თოვლითაა დაფარული. აქ მზე არასდროს აღწევს და მუდმივად ცივა. ტემპერატურა მთელი წლის განმავლობაში მინუს 7 გრადუსია. ისლანდიის სამხრეთ ნაწილი ჩრდილოეთის რეგიონებთან შედარებით თბილია. ზამთარში ტემპერატურა მინუს 20 გრადუსიდან მინუს 30 გრადუსამდე ეცემა. ყინვა კი გაუსაძლისი ხდება. მონღოლეთი ცენტრალურ აზიაში მდებარეობს. იანვარსა და თებერვალში აქ ტემპერატურა მინუს 20 გრადუსამდე ეცემა. ზაფხულის ტემპერატურა კი მხოლოდ 0 გრადუსია. ფინეთში მსოფლიოში ყველაზე ცივი ზამთარი დგება.
ამ მიმზიდველ სკანდინავიურ ქვეყანაში ტემპერატურა 0 გრადუსიდან მინუს 45 გრადუსამდე ეცემა და მინუს 45 გრადუსსა და მინუს 22 გრადუს შორის მერყეობს. თოვლთან ერთად აქ ძლიერი ქარი ქრის, რის გამოც ძალიან ცივა და ცხოვრება ფაქტობრივად შეუძლებელი ხდება, თუმცა ზაფხული შედარებით სასიამოვნოა. ფინეთის ჩრდილოეთ მხარეს მზე 2 თვის განმავლობაში საერთოდ არამოდის და ამოსვლის შემთხვევაში მხოლოდ 6 საათის განმავლობაში ანათებს. შესაძლოა ესტონეთში დანარჩენი ცივი ქვეყნების მსგავსი კაცრი კლიმატი არ არის, მაგრამ აქაური ზამთარი მოქალაქეებს, სამსახურებსა და ყოველდღიურ აქტივობებს ნამდვილად აშორებს ხოლმე. ესტონეთი ფინეთსა და ბალტიის ზღვას შორის მდებარეობს და ზამთარში ტემპერატურა მინუს 7 გრადუსამდე ეცემა, ზაფხულის მაქსიმალური ტემპერატურა კი 17 გრადუსია. საინტერესო იყო ნამდვილად, თუმცა მე მიყვარს სითბოს ზღვა, ოკეანეზე და მაღალი ტემპერატურა. მეც ასევე ანალოგიურად მზე ზღვა ტალღები. თუმცა ხედები შესანიშნავი იყო. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ანი ჟეჟეძეს, ჩვენკი ახლა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე ვიწყებთ საუბარს. სათანადო ინფორმაციის უქონლობის გამო ბევრი თავს არიდებს კონტრაცეპტივების გამოყენებას, ამიტომაც სქესობრივად აქტიური ასაკის 100-ზე მეტი ქალიდან ყოველ წელიწად 9-ზე მეტი ორსულდება და შემდეგ არასასურველი ორსულობის შეწყვეტის მიზნით აბორტს მიმართავს. აბორტი კი მოიხსენებაც ჯანმრთელობისთვის საშიში, იგი უამრავი გართულების, მათ შორის უნაყოფობის მიზეზად შეიძლება რომ იქცეს. კონტრაცეპტივებზე უნდა ვისაუბროთ ექიმ რეპროდუქტოლოგთან ერთად, ეკა კვირკველია ყავს პირდაპირ ხაზზე. ეკა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, მე ძალიან მიყვარს ჩემი მზიანი ბათუმი ფაუსის სანაპირო. გვიხარია რომ დღეს ჩვენი სტუმარით ხართ და დავიწყოთ საუბარი, სანამ დეტალურად ვისაუბრებთ, მაინტერესებს თქვენი დაკვირვებით, არის თუ არა ისევ ეს თემა ტაბუირებული დღეს საქართველოში და რამდენად მნიშვნელოვანი ამ კუთხით ინფორმაციის ფლობა? ხადია, ტაბუირებულია. მოგეხსენებათ ჩემი ასე ვთქვათ ბლოგი, რომელიც დავიწყე ქალთა ჯანმრთელობაზე, რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე თუ სექსუალურ განათლებაზე, მოიცავს ჩვენ მხრიდან კონტრაცეპტივების სხვადასხვა მეთოდებს და საუბარს. ყოველთვის იმას ვამბობთ, რაც თქვენ ახსენეთ, გავაგრძელებთ, რომ რადგან ჩვენ ქვეყანაში არ არსებობს სქესობრივი განათლება, სწორედ ამიტომ არის აბორტების მაღალი რიცხვი, მათ შორის ბავშვთა ასაკში სამწუხაროდ და ასევე სქესობრივი გზით გადამდები დაავადებები, რომელიც ყველაზე ხშირად ზუსტად 14-დან 24-25 წლამდე ახლა გავრცელებული და სწორედ აი ამ ყოველთვის პრევენციისთვის არსებობს თანამედროვე მსოფლიოში კონტრაცეფცია. გარდა ამისა, ქალების, ასე ვთქვათ, მიღწევების და განათლების დონე უფრო მაღალია, როცა ისინი ახერხებენ რომ დაგეგმონ თავიანთი ორსულობა, მშობიარობა და ასე შემდეგ. დიახ. ეკა, საინტერესო მაყურებელსაც რომ აუხსნათ კონტრაცეფციის რა მეთოდები არსებობს? ზოგადად არსებობს ძირითადად სამი, ასე ვთქვათ, ორი ძირითადი ტიპი და ერთი არის ბარიერული მეთოდი. მაგალითად, ყველაზე გავრცელებული ბარიერული მეთოდი არის კონდომი, რომელსაც ჩვენ პრეზერვატივს უწოდებთ ფრანგული ვერსიით. ის გარდა არასასურველი ორსულობის, ასევე რა თქმა უნდა, გვიცავს ინფექციებისგან, თუმცა არაპაპილომა ვირუსისგან სრულიად, რაც გასათვალისწინებელია. გარდა ამისა, გვაქვს ჰორმონშემცველი ან ჰორმონები შემცველი და ჰორმონების გარეშე სხვადასხვა ტიპის კონტრაცეფცია გააჩნია. რა მეთოდის გამოყენების შესაძლებლობა გვაქვს პაციენტთან ის ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე და რამდენ ხმიანი კონტრაცეფცია სურს, მაგალითად 3-წლიანი, 5-წლიანი, 10-წლიანი, 1-თვიანი თუ 1-დღიანი და ასე შემდეგ. რომელი დაცვის საშუალება უფრო მეტად რეკომენდებული სხვადასხვა ჯანმრთელობის ტიპის მქონე ადამიანების შემთხვევაში? ანუ რისკ ჯგუფების შემთხვევაში და ასე შემდეგ. ანუ ზოგადად, ანუ ამაზე ესე საუბრობთ ხოლმე, ანუ პერლის ინდექსით ფასდება პირველ რიგში მათი ეფექტურობა, ანუ ეფექტურობით უნდა დავიწყოთ, ანუ
ეს შეფასება ხდება იქიდან გამომდინარე, თუ მაგალითად 100-დან სტატისტიკურად ამ კონკრეტული კონტრაცეფციის მეთოდის შემთხვევაში, გამოყენების შემთხვევაში, რამდენი ქალი ორსულდება ამ მეთოდის იდეალურად გამოყენებისას და რამდენი ქალი ორსულდება ამ მეთოდის, ასე ვთქვათ, რაღაცა ანუ ინდივიდუალურია, ხო? ასე გამ ინდივიდუალურია, კი, ანუ რეკომენდაციები ეს არ არსებობს ჩვენთან უფრო არსებობს პირველი რიგის კონტრაცეპტივების სახეობები, რომელიც უფრო ეფექტურია, მაგალითად ეგრეთ წოდებული სპირალი, ანუ საშუალოსნოში და საშუალება საქართველოში ძალიან პოპულარულია, ორივე ძალიან ეფექტურია, ჰორმონშემცველი, ასევე სამკურნალოდ გამოიყენება ხოლმე, მაგალითად ჭარბი მენსტრუალური სისხლდენისთვის და კონტრაცეფციადაც გამოდგება და ასევე სპილენძშემცველი სპირალიც, რომელიც ორივე ძალიან ეფექტურია. ნუ სპილენძ შემთხვევაში ვიცით, რომ 10-12 წელი შეიძლება მისი გამოყენება. რა თქმა უნდა, არსებობს იმპლანტი, რომელიც 3 წელი გამოიყენება. უბრალოდ ანუ ჩვენ ბაზარზე ზოგი კონტრაცეფცია ყოველთვის ხან არის ხოლმე, ხან არ არის ხოლმე და მამაკაცის და ქალის სტერილიზაციას, რა თქმა უნდა, ძალიან ეფექტურია. ანუ ამ შემთხვევაში იგულისხმება ის მილები, რომელიც ატარებს კვერცხს და სპერმას მამაკაცის შემთხვევაში. უბრალოდ აი რამდენიმე დღის წინ ისეთ შემთხვევაც ჰქონდა, რომ ვახსენათ, 100%-იანი კონტრაცეფცია არ არსებობს ბუნებაში და ბუნება ისეთია, რომ შეიძლება ამოკვეთილი მილების ხედავად ამ კვერცხუჯრედმა იმოგზაუროს და საშვილოსნოში მიემაგროს, საშვილოსნო შიგნით აღრუს და გაჩნდეს ბავშვი. ამიტომ ესეთ სასწაულებიც ჰქონდა, მაგალითად ორი დღის წინ ვიხილე. რამდენად ეფექტურია ჰორმონალური მეთოდი, მაგალითად კანზაპლასტრის დაკრა, იმიტომ რომ რაღაცა ასე მგონია, რომ ყველაზე კომფორტულია, როცა ანუ არაფერს არღებულობს ორგანიზმი ტაბლეტების სახით და რაღაცნაირად აი მარტივი გზაა თითქოს და გამოსავალი. რამდენად ეფექტურია ეს მეთოდი? ზოგადად კონტრაცეფციასთან მიმართებაში საქართველოში არსებობს ჰორმონოფობიის ესეთი რაღაც ტენდენცია. კი, მიდგომა, პლასტირი ძალიან ეფექტურია. მათ შორის ანუ ჰორმონშემცველებიდან არსებობს სხვადასხვა ფორმები. ანუ ეს არის აბები, ეს არის მაგალითად ვაგინალური გოლი ვაგინაში იდგმება, დასაკრავი პლასტირი და ასე შემდეგ. ინექციური მეთოდიც მე მგონი, ხო? ინექციური მეთოდიც კი, უბრალოდ ინექციური მეთოდის უარყოფითი მხარე ის არის, რომ ინექციური მეთოდის გამოყენებას როცა შევწყვეთ, მაგალითად რამდენიმე თვა შეიძლება დაჭირდეს მერე აღდგენას ოვულაციის, ხოლო მაგალითად პლასტირის ვაგინალური რგოლის ან აბების გამოყენების შემთხვევაში ეს მისი ასე ვთქვათ შეწყვეტის შემდეგ ჩაულებრივად შეიძლება დადგეს ეგრევე ორსულობა. თუმცა პლასტირი უფრო ფაქტორი და უფრო ფაქტორი, თუმცა ჩვენს ბაზარზე ყოველთვის არ არის, მაგალითად ბათუმში ერთ-ერთ აფთიაქში მოიპოვება ხოლმე, ან რაღაცა სხვადასხვა არაოფიციალურ ბაზრებზე, თუმცა აი ჰორმონოფობიასაც რო შევეხოთ, ზოგადად აქ არის ორი რაღაცა, ერთი რომ გამასრულებს ექიმო და მეშინია და კი, მხოლოდ პროგესტერონის შემცველი კონტრაცეპტივები, რომელიც ნაკლებად ეფექტურია ორ კომპონენტიანზე, ისინი მართლა შეიძლება იწოდონ მაგის მომატებას, თუ ამის სხვადასხვა განწყობის არსებობს ორგანიზმში და ნაკლებად ეფექტურია, ხოლო ახალი თაობის კონტრაცეპტივები, რომელიც მაგალითად ან ზოგადად მათი ეფექტი იმით არის ხოლმე გამოწვეული გასუფების კუთხით, რომ ასევე სითხესაც აკავებს ორგანიზმში, თუმცა ახალი ორ კომპონენტიანი, რომელიც ორივე კომპონენტს შეიცავს, როგორც ესტროგენს, ასევე პროგესტერონს, მაგალითად დროსპირენონი არის ერთ-ერთი ასეთი კომპონენტი, პირიქით, ანუ სითხის გამოდევნებას იწვევს ხოლმე სხეულიდან და პირიქით, ანუ არ ხდება მას მის შემთხვევაში წონის მომატება, თუმცა ყველა პაციენტს ვერ უნიშნავს, რა თქმა უნდა, ჰორმონშემცველ კონტრაცეპტივებს, რადგან ხდება კვლევების ჩატარება და რისკების განსაზღვრა. თუ რისკები არსებობს, მაგალითად და ესტროგენის კომპონენტით, რომელიც მიზრდის მე სისხლის შედედების რისკს, ანუ თუ ეს რისკი უკვე არსებობს, ამ რისკს მე არ გავამწვავებ და არ გავზრდი იმით, რომ ესტროგენის შემცველ ჰორმონულ კონტრაცეპტივს დავნიშნავ, რა თქმა უნდა, თუმცა თუ ეს რისკები არ არსებობს და ძუძუც გამოვიკვლიეთ სისხლის შედედა ბაც ნევაკალზომეთ ავიღეთ ისტორია პაციენტის, ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე მორგება და გააჩნია კიდევ ერთხელ რამდენი ხანი უნდა, როგორ უნდა, აი ზოგს არ უნდა აბები მიიღოს და თქვენ მართალიყათ, ან დაიკრას პლასტირი რჩევნია, რადგან შეიძლება ავიწყდებოდეს აბების მიღება და ამიტომ რა ეს ყოველდღიურ რეჟიმში უნდა მოხდეს და შესაბამისად ძალიან ნორმალურია რომ დაავიწყდეს.
ხო, თან დროც. ხადია სტრესულ გარემოში ცხოვრობ, ერთ და იმავე დროს სინამდვილეს მიღება, რადგან ის LH-ის პიკი, რომელიც კვერცხუჯრედის გადმოტყორცნამდე ხდება, ეს არ მოხდეს, ანუ ოვულაციის პრევენცია ხდება ზუსტად LH-ის დიდი რაოდენობით გამოყოფის დაჩგუნვით ჰორმონული კონტრაცეფციით. ესე ძალიან საინტერესოდაა, ხო, შეიძლება რაღაც თითქოს სიახლეა ქართულ ბაზარზე გადაუდებელი კონტრაცეფცია, რას გულისხმობს, რომ აუხსნათ მაყურებელს და რა შემთხვევაში ეფექტური და რამდენად მნიშვნელოვანია ექიმის გარეშე, ექიმის რეკომენდაციის და მეთვალყურეობის ქვეშ, რომ აიყოს ამ შემთხვევაში ქალბატონი. კი ბატონო, სამწუხაროდ ჩვენს პრაქტიკას ექიმები დღესდღეობით ვაწყდებით, რომ ძალიან ბევრი ახალგაზრდა გოგონა მიმართავს ამ გადაუდებელ კონტრაცეფციას, მათ შორის არასრულწლოვნები. ეს პრეპარატი საკმაოდ ცნობილია და ახლა ქუჩაში რო გავაჩაროთ თინეიჯერები, დიდები, პატარები დარწმუნებულია, ყველა გვეთყვის, იმიტომ რომ ყველა მიცის ხოლმე. იცით რა, მათ გამოყენება ამ ერთჯერადად, ანუ ძალიან დიდი დოზი ჰორმონულ საშუალო ჰორმონული ნივთიერებას შეიცავს და შესაძლებელია გამოიყენოთ ანუ morning after pill-ები, ანუ გადაუდებელი კონტრაცეფცია, თუმცა რას გულისხმობს, ჯერ მოდით აუხსნათ მაყურებელს აი ეს. კი ბატონო, ანუ რას გულისხმობს და იმისთვის, რომ ეს დიდი რაოდენობით, ასე ვთქვათ, დიდი რაოდენობით, ასე ვთქვათ, ჰორმონული საშუალება 72 საათის განმავლობაში გამოიყენება, ასე ვთქვათ, დაუცველი სქესობრივი კავშირის შემდეგ ყველაზე ეფექტური ან 5 დღის განმავლობაში შეგვიძლია გამოყენება, თუმცა პირველი 72 საათია ყველაზე ეფექტური, თუმცა თუ ჭარბწონიანია პაციენტი შეიძლება ნაკლებად ეფექტური იყოს, ან მაგალითად თუ LH-ის პიკი, რომელიც ახსენე, რომელიც ოვულაციამდე 36 სადღაც 58-72 საათი ადრე ხდება, ეს მომხდარია და ოვულაცია მომხდარია, შეიძლება ამანაც არ გუშოლოს, ესეც არ არის ხოლმე 100%-იანი. თუმცა ეს გადაუდებელი, ასე ვთქვათ, საშუალება, რომელსაც ერთ ადგილს გადავყლაპავთ და დაუცველი სქესობრივი კავშირის მერე თითქოს შეიძლება გვიცავდეს, საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, არ არის რეკომენდებული მისი ხშირი გამოყენება, ჯობია კონტრაცეფცია ავერჩიოთ ექიმთან და დიდი რაოდენობით ჰორმონია, რომელმაც შეიძლება მენსტრუალური ციკლის რაღაც პერიოდით გადავადება გამოიწვიოს, ეს იწვევს ხოლმე ღელვას მერე და რა თქმა უნდა არ არის სასურველი, რომ ის ბუნებრივი ციკლი, რომელიც ონტოგენეზურად ჩამოყალიბებული არის ინდივიდი ქალის ორგანიზმში, რაღაცით გადავავადოთ, დაირღვას და ასე შემდეგ, ისედაც შვეიცარიული საათივით არის ხოლმე აწყობილი და ნებისმიერი გამაღიზიანებელი სტრესი უძილობაც კი მასზე უარყოფთ და ისახავთ. დიახ, და ბოლოსკენ მოდით აი ესეც თქვათ, ანუ ბუნებრივი მეთოდით თავის დაცვას, როდის არის აუვილაციის პერიოდი და როდის არის რეკომენდებული სქესობრივი კავშირი, თუ გსურს რომ რაღაცა არ დაფეხმძიმდეს ქალბატონი. კი ბატონო, ანუ ამაში გულისხმობ შეწყვეტილი კოიტუსის მეთოდს, როდესაც ანუ შუა პროცესში, როდესაც ხდება ანუ პენოვაგინალური სქესობრივი კონტაქტი არის, ანუ მამაკაცის ასოს გამოდევნება გამოგება ხდება საშოდან ეიაკულაციამდე, ანუ მანამდე სანამ მოხდება სპერმის დაღვრა, თუმცა ჩემი კუთხით, ანუ ასე ვთქვათ, ჩემი მხრიდან ამ მეთოდის ანუ ყველაზე ნაკლებ ეფექტურ მეთოდებში ასე ვთქვათ არის შესული, რადგან ამ მეთოდის იდეალურად გამოყენებაში ჩვენ უამრავი პაციენტი ყოველ საქართველოში და არა მხოლოდ ჩვენ 100-დან დაახლოებით 21 ქალი საშუალოდ ორსულდება, ანუ საკმაოდ არ არის ეფექტური მეთოდი და კალენდარულ მეთოდს გადავალ, ანუ ესეც მინდა დამეხსენებინა. კალენდარული მეთოდიც, რომ მაგალითად ოვულაცია ხდება მე-12, ანუ გააჩნია ხოლმე მენსტრუალურ ციკლს, მენსტრუალური ციკლის პირველი დღე არის ის დღე, როცა ჩვენი სისხლი, ასე ვთქვათ, სისხლდენა დაიწყება მენსტრუალური, შემდეგი სისხლდენის დღემდე, ანუ თუ ეს ინტერვალი არის 28 დღე, ამ შემთხვევაში ყველაზე ხშირად ხდება მე-12 დღიდან მე-19 დღის შუალედში. ყველაზე ხშირად ხდება თუ რეგულარულია მენსტრუაცია და არარეგულარულ მენსტრუაციაში ეს, რა თქმა უნდა, არ იმუშავებს. თუმცა ანუ არის ესეთი ასევე შეგრძნება, როცა ქალი ასევე გრძნობს საშვილოსნოს ყელი და ლორწო უფრო გამჭვირვალე და კვარცხლბეკისებრი აქვს და გრძნობს თვითონ ქაჩვის შეგრძნება საკვარცხლებში ტკივილს და გრძნობს, რომ ოვულაცია ხდება. თუმცა ესეც არ არის ხოლმე, ანუ შეუძლია მას ასევე დილის შარდით ოვულაციის ტესტები გაიკეთოს,
ამ მეთოდის გამოყენებისას, თუმცა ეს აპლიკაციების და ეს კალენდარული გამოთვლის მეთოდი, მათ შორის რეგულარული ციკლის შემთხვევაშიც კი ხშირად არ ამართლებს და შეიძლება ორსულობის გეგმოდეთ ან ორსულობისგან თავდეცვა გვინდოდეს, თუმცა მაინც ისე ხდება, რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ოვულაცია, მათ შორის გვიანი ოვულაცია შეიძლება მენსტრუაციის დროსაც კი მოხდეს, ამიტომ ეს დროსაც იშვიათად ხდება დაორსულება, ამიტომ ეს მეთოდები არ არის ხოლმე ფლად ეფექტური და მაღალი ეფექტურობის, ანუ რომ ჩამოთვალოთ, ანუ ყველაზე ეფექტურები არის მაინც ეგრეთ წოდებული სპირალი, სტერილიზაცია ქალის და კაცის, მერე გვაქვს ჩვენ დასაკრავი, ინექციური კონტრაცეფცია, ხო, იმპლანტი დამავიწყდა ზემოთ, ხო, ეს ვაგინალური რგოლი, კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივები, ანუ აბები, და უკვე ამის მერე არის პრეზერვატივი ქალის კაცის და უკვე შემდეგ მოდის სპერმიციდები, ღრუბლები და ეს კალენდარული მეთოდები ასე შემდეგ, ან ყველაზე ნაკლებად სანდო. კი ბატონო, აი თქვენ რაც ახლა ჩამოთვალეთ, ან ყველაზე მეტი უკუჩვენება აი რომელ მეთოდს აქვს, ესეც საინტერესოა. ანუ უკუჩვენებაში გულისხმობთ, როდის აი ის გვერდითი ეფექტები, აი ცვლილებები ორგანიზმში, მაგალითად რამ შეიძლება გამოიწვიოს. ანუ ყველაზე ანუ იცით რა არის, აი ესეც ცვლილებები ყველაზე რა თქმა უნდა მეტად დაკავშირებულია იმასთან, რაც ასე ვთქვათ ჰორმონულ კომპონენტში იცავს, თუმცა ესეც ვერ ვიტყვით, რადგან თუ მაგალითად თქვენ ხართ ჩვენ პაციენტი და კონსულტაციაზე მოდიხართ და თქვენი რაღაცა კვლევები გვაჩვენებს, რომ აი ამ კომპონენტს, ჰორმონულ კომპონენტს თუ დაგინიშნავთ თქვენთან მეცვლებას გამოიწვევს, რა თქმა უნდა ამისგან მოხდება თავის შეკავება და თქვენ შემთხვევაში შევარჩევთ იმას, რაც თქვენთვის იქნება უფრო უსაფრთხო, ანუ რისკის და სარგებლის აწონდაწყანა მოხდება და შემოთავაზება თქვენთვის ამ მეთოდების და უკვე თქვენთან ერთად ხდება გადაწყვეტილების მიღება. კი ბატონო, და ბოლოს თქვენ ბლოგერიც ხართ და ინსტაგრამ გვერდი გაქვს და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ ამ კუთხით და აი რასაც ყოდით მოსახლეობას და აი ადამიანებს, ვინც რაღაცა ნაკლებად ინფორმირებულია ამ ყველაფრის შესახებ, რაღაც პატარა რეზიუმე მინდა რომ გააკეთოთ. კი ბატონო, პირველ რიგში რამდენიმე დღის წინ აღნიშნავ და გავიმეორებ, რომ მითი არის, რომ მაგალითად თინეიჯერებში არ შეიძლება კონტრაცეფციის დანიშნვა და ასაკის შეზღუდვა არ არსებობს. რა ვიცი, პირიქით ისინი უფრო მოწყვლადები არიან და ჩვენ ისინი უნდა დაუცვათ ნაადრევი ქორწინებისგან, ნაადრევი ორსულობა მშობიერობისგან, თუმცა სამწუხაროდ ჩვენ ასეა თუ ისეა პრაქტიკა გვჩვენებს, რომ ვერ დაუცვათ ახალგაზრდებს სექსუალური კონტაქტებისგან და ამიტომ არის მნიშვნელოვანი მათი განათლება და ინფორმირება და ჩემი ბლოგი სწორედ ამას ემსახურება. მოსახლეობაში, ანუ ეტყოდი ჩვენს მოსახლეობას, რომ მაქსიმალურად ეცადნო, რომ არ რან იმ დეზინფორმაციას და მითებს, რომელიც არსებობს და რომელიც უამრავია, იმიტომ რომ ჩემს ადგილას რომ წარმოიდგინოთ თავი, ანუ 10 წელია ხო ჩვენ სწავლობთ ძალიან ბევრი წელი და ანუ ესე უნივერსალური ასე ვთქვათ რეკომენდაციები, ანუ მაგიტო არ ვსაუბრობ ხოლმე ბევრს რაღაც კონკრეტულ წამლებზე, იმიტომ რომ ერთი წამალი არ არის რაღაცა ყველასთვის, იმიტომ რომ შეიძლება საერთოდ რაღაცა ტკივილ გამოყუჩებელმაც არ იმუშაოს ადამიან კონკრეტული ინდივიდის შემთხვევაში, ამიტომ ძალიან რთული არის ამაზე რაღაც ფორმულები საუბარი. თუმცა ვურჩევდი ყველას, რომ მაინც კონტრაცეფცია გამოიყენონ, დაგეგმონ თავისი ორსულობა, იმიტომ რომ ბავშვების ჯანმრთელობისთვისაც უფრო სასურველია, რომ წინასწარი კვლევები გვაქვს და ორსულობაც უფრო მშვიდად და წყნარად მიმდინარეობს და ის ასევე ჩვენთან გავრცელებულია ის, რომ მოკლე, ანუ ასევე ერთი მშობიერობის მერე ძუძუ იყვებავენ, მოკლე ინტერვალი აქვს, მოკლე პერიოდი რაღაცა 6 თვე მაგალითად მშობიერობებს შორის, რაც არ არის სასურველი, იმიტომ რომ დედის ორგანიზმი გამოფიტულია და მას უნდა ვაცადოთ, რომ აღდგეს და მოემზადოს თუ გეგმავს უკვე შემდეგი მშობიერობისთვის და ის სწორედ ამიტომ გამოიყენება კონტრაცეფცია, ასევე განსაკუთრებით თუ საკეის დრო იყო, რაღაც კონკრეტული კონტრაცეფციის მეთოდები არსებობს მელოგინობის ხანაში, რომელიც უნდა გამოვიყენოთ, რადგან შეიძლება სარისკო იყოს ორსულობა, ანუ უფრო მალე. ასევე ლაქტაციული ამენორეის მეთოდი არის ჩვენთან ძალიან პოპულარული, ანუ ძუძუთი კვებით რომ თავს იცავენ, ამაზეც უნდა უთხრათ მოსახლეობას, რომ აქაც სამი ძირითადი წესი უნდა დაიცვან, რა თქმა უნდა, რომ მაქსიმალური ეფექტი მიიღონ, თუმცა შეიძლება მაინც დაორსულდნენ. ერთი, რომ 6 თვე გამოიყენება ეს მეთოდი,
მეორე წესი არის ის, რომ უნდა ქონდეთ აუცილებლად ამენორიან მენსტრუაცია, არ უნდა მოსდიოდეთ ესეთ სიტყვა და მესამე რომ 2-3 4 საათი ერთხელ უნდა ყვება ძუძუთი, რომ გამოიყოს იმ რაოდენობის ჰორმონი პროლაქტინი, ანუ ლაქტაციის ჰორმონი, რომელიც ჩვენ ოვულაციას დაგვეთრგუნავს და აღარ იქნება ოვულაცია და ვეღარ ცოცხლობა ვერ დადგება. თუ ამ წესებს არ ვიცავთ, უფრო მეტი შანსია, რომ დიდი მადლობა. საინტერესო იყო ნამდვილად. ეკა კვირკველია, რეპროდუქტოლოგი იყო ჩვენი სტუმარი. გემშვიდობებით ეკა. ჩვენ კი გავაგრძელოთ გადაცემა დემეტრე და მომდევნო რუბრიკის დრო მოვიდა ჩვენს ეთერში. კი, ნამდვილად, რუბრიკა ბილიკი ლიენე საითაძე მიტოვებულ 5 ადგილს დედამიწაზე გაგვაცნო. შეიძლება არც იცოდეს ჩვენ მომეყურებელმა არ იცოდეს. მიტოვებული ადგილები არ გიყურს არც მე. მაგრამ ნახოთ ლილიანა საითაძე რომელი მიტოვებულ ადგილებზე გამახვილა ყურადღება და ნახოთ რუბრიკა ბილიკის მეშვეობით და შემდეგ გადავსახლდით ყველა ერთად. დედამიწაზე არსებობს სახლები, უბნები, მთელი ქალაქები თუ სოფლები, სადაც ადამიანის ფეხი წლების განმავლობაში არ დადგმულა. ამ ადგილებში ადამიანები არ ცხოვრობენ და შესაბამისად არც მათი ხელები არ შეხებია აქაურობას. ირგვლივ, მხოლოდ და მხოლოდ ბუნების მიერ შექმნილი სილამაზეა გამეფებული, ბუნებისა და წარსული ცივილიზაციის ნაშთების შერწყმა, რომელიც პოსტ-აპოკალიფსურ ულამაზეს სურათს ქმნის. ნახოთ მსოფლიოში 5 ყველაზე ლამაზი მიტოვებული ადგილი. ეს ქალაქი ოფიციალურად 1876 წელს დაარსდა, მას შემდეგ, რაც ქალაქის მიდამოებში ვერცხლისა და ოქროს საბადოები აღმოაჩინეს. ოქროს საძიებლად ხალხი კალიფორნიის ამ ქალაქისკენ მიიჩქაროდა. რაც ქალაქი მეძავებითა და ნარკომანებით გაივსო, აქაურობა ცოდვების ქალაქად მოინათლა. 1950-იანი წლებისთვის აქ უკვე აღარავინ ცხოვრობდა. მოჩვენება ბოდიმ მხოლოდ 64 წელი შეძლო არსებობა, ვინაიდან საბადოები გამოიფიტა და ქალაქი გაკოტრდა. დღეს მიტოვებული ქალაქის კარგად შემონახული შენობები ველური დასავლეთის ტურების მოყვარულთათვის ერთ-ერთი პოპულარული ადგილია. წყალქვეშა ქალაქი ნამდვილად არსებობს. და ეს არის შიჩენგი, რაც ლომის ქალაქს ნიშნავს. 100 წლის წინ ის ხალხმრავალი და ლამაზი იყო. დღეს კი იქ მხოლოდ თევზები, მოლუსკები და სხვა წყალქვეშა ბინადრები ცხოვრობენ. 1953 წელს ჰიდროელექტროსადგურზე მომხდარი უბედური შემთხვევის გამო შიჩენგი მთლიანად დაიტბორა და 30-40 მეტრის სიმაღლეზე წყალში ჩაიძირა. გერმანული ქალაქი, რომელიც ნამიბიის უდაბნომ ჩაყლაპა. ასე ქვია ნამიბიაში მდებარე ქალაქ კოლმანსკოპის, რომელიც ერთ დროს ძალიან წარმატებული იყო. მისი დაარსების ისტორია რკინიგზაში მომუშავე, ვინმე ზახარ ლევალამას უკავშირდება, რომელმაც 1908 წელს უდაბნოში მუშაობის დროს ალმასი იპოვა. ალმასი ნამდვილი აღმოჩნდა, რის შემდეგაც აქ ალმასების მოპოვება დაიწყეს. შემდეგ მაღაროელები ამ პატარა ქალაქში ოჯახებით დასახლდნენ. გერმანულ არქიტექტურულ სტილში ააშენეს სახლები და ქუჩები, საავადმყოფოები, თეატრი. ასევე აშენდა აფრიკის პირველი ტრამვაი და სამხრეთ ნახევარსფეროში პირველი რენტგენის სადგურიც. ალმასების მოპოვებით ქალაქი აყვავდა. თუმცა ეს მხოლოდ პირველი ომის დასრულებამდე გაგრძელდა. ომის შემდეგ ალმასების ფასმა დაცემა დაიწყო. მათი მარაგიც ნელა-ნელა ამოიწურა. შედეგად 1954 წლისთვის კოლმანსკოპის მოსახლეობამ საკუთარი ნივთები შეაგროვა და ქალაქი დატოვა. კუნძული დისკავერი დისნეის ატრაქციონების პარკია, რომელიც ფლორიდის შტატში მდებარეობს. მას შემდეგ, რაც იმ ტბაში, სადაც კუნძული მდებარეობს, სიცოცხლისთვის საშიში ბაქტერიები აღმოაჩინეს, ატრაქციონების პარკი დაიკეტა და დღემდე მიტოვებულია. დ
და ბოლოს ნაგასაკის სანაპიროსთან მდებარე ჰაშიმას კუნძულზე მოგიყვებით, რომელიც საბრძოლო ხომალდების კუნძულის სახელითაა ცნობილი. ეს კუნძული 1887 და 1964 წლებში როგორც წყალქვეშა ნახშირის მოპოვების ობიექტი ფუნქციონირებდა. ქვანახშირზე მოთხოვნის შემცირებასთან ერთად კი ქალაქი დაცარიელდა. ამბობენ, რომ ჰაშიმა მეორე მსოფლიო ომის დროს იძულებითი შრომის ბანაკად გადააქციეს. აქ 1000-ზე მეტი კორეელი და ჩინელი მშვიდობიანი მოქალაქე და სამხედრო ტყვე დაიღუპა. ბალილიანას ფოტოშორის წლების განმავლობაში მქონდა რაღაცა, არ ვიცი რა ქვია, ამფობიას უკაცრიელობის და ადგილების, სადაც ადამიანები არ იყვნენ მიტოვებულ ადგილებზე მაქვს საუბარი. აი ეს როდესაც მოხდებოდი ხოლმე რაღაცანაირი ისეთი ცუდი შეგრძნებები მეუფლებოდა ერთგვარი შიში, ასე ვთქვათ, და ეს შიში იცი როგორ დავწლიე? მე მახსოვს ეს სიუჟეტი. მე და მარია წავედით წყალტუბოში და მიტოვებული სანატორიუმები, ასე ვთქვათ, დავზვერეთ და ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიტოვებული სანატორიუმი და ყველაზე ლამაზი, რომელიცა, იქ შევედით, უზარმაზარი შენობა და იქ დამტოვა მარიამ. მარიამაც დამტოვა, ოპერატორმაც დამტოვა. ახლა მეგობარო თუ გაგიკეთეს მაგას, რა თქმა უნდა, შიშმაც დაკტოვა. პიროდი, პიროდი, რომ მარია სათხარ და მოკლედ მარია არ გამომეხმაურა, თუმცა იქვე იყო, იმიტომ რომ იცოდა თუ როგორ შეიძლება შიშის დაძლევა. შიშის დაძლევა არის ძალიან მარტივი, რეალურად უნდა ჩახედო. ამ შიშს უნდა ჩახედო თვალებში, მე თუ დამასრულებინე, აუცილებლად დავასრულებ და გაიგე პასუხს, მოკლედ დავძლიე, შეიძლება ასე ითქვას და მე მგონი ეს შეგრძნებები რაც ადრე მქონდა აღარ მოქვს მიტოვებული ადგილების მიმართ. ძალიან კარგი. ჩვენ კი უნდა გავაგზავნოთ განცემა, რატომ ეჩქარება? შენ მომდევნო თემას უნდა შევეხოთ. მომდევნო თემა არის რადიოტალღები. რადიოტალღები უნდა შემოგვერდეს. საინტერესო თემით, სხვათა შორის, სტუდენტური დასაქმება. შენ როგორც უკვე აღნიშნე, 12 წლიდან მუშაობდა. დღესა ეს ტენდენცია ნამდვილად არის საქართველოში, რომ ბავშვებს და ახალგაზრდებს, ბავშვებს არა, ახალგაზრდებს აღარ ეთაკილებათ საქმის კეთება და შრომა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს ქვეყანა ნამდვილად გაბრწყინდება, ამიტომ რომ შრომის ფასი ადამიანმა ბავშვები და უნდა იცოდეს. რა თქმა უნდა, და ახლა შევეხმაროთ ილო შავიშვილს და თეონა ზედანიას რადიო ტალღებით. დილამშვიდობისად რადიოს მსმენელს მივესალმები კიდევ ერთხელ დილის ტალღის მაყურებელს კი დღეს პირველად და წარმატებებს გისურვებთ ყველას. აჭარის დასაქმების სააგენტოს სტუდენტთა დასაქმების პროგრამა არის დღევანდელი საუბრის თემა. დილის რადიოს სტუმარი გახლავთ ანა კვაჭაძე, აჭარის დასაქმების სააგენტოს ბათუმის განყოფილების უფროსი სპეციალისტი. მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთანერთ. და სტუდენტთა დასაქმების პროგრამა აჭარის დასაქმების სააგენტო წლები ახორციელებს უკვე ამ პროგრამას, წლევანდელი პროგრამის კომპონენტებში ხომ არ არის რაიმე ცვლილება, ამით დავწყოთ. მიესალმები მსმენელ აუდიტორიას. დღეს ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ეს არის სტუდენტთა დასაქმების ხელშემწყობი პროგრამა. ეს პროგრამა ითვალისწინებს სტუდენტებისთვის მოქნილი გრაფიკით სამომავლოდ დასაქმების მიზნით სხვადასხვა ღონისძიებების გატარებას. მოგეხსენებთ, თქვენ აღნიშნეთ უკვე დიდი ხანია ვახორციელებთ, 2017 წლიდან ვახორციელებთ ამ პროგრამას საკმაოდ წარმატებით. ეს პროგრამა გახლავთ ორკომპონენტიანი, ეს არის პრაქტიკული უნარჩვევების განვითარების პროგრამა და ასევე შრომითი უნარების განვითარების პროგრამა. ცვლილებები, პატარ-პატარა ცვლილებები გვაქვს, ეს არის საკმაოდ დადებითი ცვლილება, რასაც შემდეგ აღნიშნავთ. მოკლედ, მაგწერ ახლა ორივე კომპონენტს, პრაქტიკული უნარჩვევების განვითარების პროგრამა ითვალისწინებს მესამე და მეოთხე კურსის სტუდენტებისთვის თავიანთი პროფესიის შესაბამისად სტაჟირების გავლას რეალურ პრაქტიკულ გარემოში. რაც ითვალისწინებს ხუთი ზოგადი ტრენინგის გავლას და ასევე 60 საათს რეალურ სამუშაო გარემოში. რაც შეეხება შრომითი უნარების განვითარების პროგრამას, აქ ნებისმიერი კურსის უმაღლესი საგამოცდილებო დაწესებულების კურსის სტუდენტს შეუძლია ჩართვა და ეს არის მოთხოვნად პოზიციებზე პრაქტიკის გავლა სხვადასხვა მიმართულებით. მოგეხსენებათ, ბათუმი ტურისტული ქალაქია და შესაბამისად სასტუმრო სარესტორანო მიმართულებით, ასევე სავაჭრო კუთხით შეიძლება სხვადასხვა მიმართულებებით პრაქტიკის გავლას. რაც შეეხება ცვლილებას წინა წლებთან
შედარებით ეხა ანაზღაურების მიღმა, რასაც მიიღებს დამსაქმებლის ორგანიზაციის მიღმა, ეს არის სტიპენდია 150 ლარის ოდენობით ნებისმიერი სტუდენტი მიიღებს ამ დანამატს, ესე რომ ვთქვათ. და როგორც თქვენ აღნიშნეთ, სტუდენტებზე მორგებული გრაფიკით იქნება ეს ყველაფერი, იმიტომ ფაქტია, რომ სწავლას ხელი არ უნდა შეუშალოს და დასაქმება აუცილებელი არის, რა თქმა უნდა, სტუდენტისთვის, მაგრამ აი ამის შესახებაც გითხარით, როგორი განრიგით არის დაგეგმილი სტუდენტებისთვის ამის შეთავაზება? იმასაც ვიტყვი, რომ ძირითად პრობლემას წარმოადგენს სტუდენტისთვის დასაქმების კუთხით, ეს არის მოუქნელი გრაფიკი, ასევე კვალიფიკაციის შეუსაბამობა და სამუშაო გამოცდილების არ ქონა. ზუსტად სადამე ეს პროგრამა შეიმუშავება, ჩვენ გვაქვს ბაზრის კვლევა ორგანიზაციებთან, სადაც გვყავს პარტნიორი ორგანიზაციები, სადაც აი მათთან შეთანხმებით ვადგენთ ამ გრაფიკს, ვინაიდან მათთან, ანუ სწავლის მიღმა შეეშალოთ ხელი და იყოს მოკლე, ეს იქნება დღის პირველი ნახევარი, დღის მეორე ნახევარი, უკვე ანუ ბევრ ვარიანტს თავაზობთ. კი, თავაზობთ ბევრ ვარიანტს და მაქსიმალურად არ შეეშლებათ ხელი პირიქით. და თუ არის რაიმე შეზღუდვა, ანუ ვის შეუძლია ამ პროგრამით და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ სტუდენტები? დიახ, შეზღუდვა ერთადერთი გვაქვს, რომ შეუძლია 40 სტუდენტს მიიღოს აქ მონაწილეობა პროგრამაში. ანუ ეს ნიშნავს, რომ კონკურენცია დიდია. კონკურენცია დიდია, კი ბატონო, მაგრამ პროგრამის მიღბაცას ვიტყვი შემდეგ, რომ გაწეს სტუდენტებს გული. უმაღლესი საგანმანათლებლო სტუდენტის სტატუსი უნდა ქონდეს აქტიური, უნდა მოხდეს ჩვენთან სამუშაო, ჩვენთან დასაქმების სააგენტოში რეგისტრაცია უნდა მოხდეს და ასევე განაცხადის შევსება ამ პროგრამის ფარგლებში. და თუ არის რამე კრიტერიუმები, რითიც მოხდება მათი შერჩევა? ძირითადად არის мотиваცია, რომ აი არის რამე ისეთი ძირითადი ის არ გვაქვს, გასაუბრების შედეგად იქნება შერჩეული, მაგრამ ვინც ვერ მოხდება ამ პროგრამაში, ანუ პროგრამის მიღმა, პროგრამის მიღმა ჩვენ გვაქვს აქტიური ვაკანსიები, რასაც თავაზობთ სტუდენტებს ამ პროგრამის მიღმა, მოვიდნენ ჩვენთან აჭარის დასაქმების სააგენტოში და გასაუბრების შედეგად უკვე შეურჩევთ მათთვის მოქნილი გრაფიკით ვაკანსიას. რამდენად იზრდება თავად კომპანიების ჩართულობა მსგავს პროექტში? ჩვენთან უკვე აი ბრენდული სასტუმროები, ბრენდული კომპანიები თანამშრომლობს ჩვენთან, აი შემდეგ პრეზენტაცია როცა აჩვენეთ უნივერსიტეტში, განაშხერეთ ამათი დასახელებები. მაქსიმალურად უწყობენ ხელს კომპანიები აი სტუდენტებს, მინდა აღნიშნო და მადლობას გადაუხდი ორგანიზაციებს, ვინაიდან არის ჩართულობა. და როდესაც არის რეგისტრაციის ბოლო ვადა? 10 დღის განმავლობაში იქნება კიდევ შესაძლებელი, რომ გაიარონ მათ რეგისტრაცია. და პროგრამის დასრულების შემდეგ როდის დაიწყება კონკრეტული აქტივობები? ეხლა ივლისის თვეში განხორციელდება, ორი თვის შიგნით ეს უკვე დასრულებული იქნება, მაგრამ ისინი სამომავლოდ გააგრძელებენ თანამშრომლობას, თუ მათი სურვილი იქნება. უბრალოდ პროგრამა მოიცავს ამ როგორც აღვნიშნე 5 ზოგად ტრენინგს და 60 საათს. და მალე დასაქმების ფორუმი გამართება ამის შესახებაც რომ გითხრათ. დასაქმების ფორუმი გამართება ეხა ივნისში, ზუსტ თარიღს უკვე ჩვენ ვებსაიტზე განვათავსებთ. იქნება ფართომასშტაბიანი და შესაბამისად გამოტანილი იქნება აქტიური ვაკანსიები, ძალიან ყველა მიმართულებით და ველოდებით აქტიურობას. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ, მადლობა რომ მიყავით ჩვენთან ერთად. თბილისის რადიოს სტუმარი გახდა ანა კოჭაძე, აჭარის დასაქმების სააგენტოს ბათუმის განყოფილების უფროსი სპეციალისტი. თბილისის ტალღის მაყურებელს ვემშვიდობებით, რადიო მსმენელთან დაუბრუნდებით, დაგველოდეთ. მადლობა რადიოს, ჩვენ კი საინტერესო თემით ვაგრძელებთ გადაცემას. 8 ივნის ბათუმის ბულვარში კოლონადებთან შემოქმედებითი საღამო გაიმართება სახელწოდებით მშვიდობის ნოტი. საინტერესოა რა ელოდება მიწვეულ სტუმრებს და ვინ იღებს ღონისძიებაში მონაწილეობას. სტუმართან ერთად ვისაუბრებთ რამდენიმე წამში. ეხლა კი პირდაპირ ეთერში ყავს უკვე სტუმარი, მუსიკოსი ლადო ყატაშვილი, შემოგვიერთდება მონიტორის სივრციდან. დილა მშვიდობისა. ლადო, როგორ გძლევ თავს მონიტორის სივრცეში? როგორია შეგეძლოთ? პირველად გამოპოვაში მოგესალმებით, მივესალმები დილის ტალღის ერთგულ მაყურებელს უსურვებ მშვიდობიან და სიკეთით სავსახლეს. მოკლედ, დეტალურად გვაინტერესებს ყველაფერი ღონისძიებასთან დაკავშირებით და მოდი დავიწყოთ სულ თავიდან. საიდან გაჩნდა იდეა ღიაცის ქვეშ ბულვარში კოლონადებთან ხელოვანი ადამიანებთან ერთად შემოქმედებითი საღამო მოგეწყოთ? მოდი მოგვიყევით, დავიწყოთ სულ თავიდან. კარგით, უპირველეს ყოვლისა დავღნიშნო, რომ ჩვენი ორგანიზაცია
რამოდენი მეწელი 2017 წლიდან ახორციელებს სხვადასხვა სახის ღონისძიებას, მაგრამ შემოქმედებითი ღონისძიების კუთხით ჩვენი მთავარი მიზანი და იდეა ზოგადად გომარეობს აი მშვიდობის ირგვლივი ტრიალოგს და მშვიდობის ფორმატში გააკეთოს ღონისძიებები. ესე იგი, ისე მოხდა, რომ მიმდინარე წელს ქალაქ ბათუმის მერიამ გამოაცხადა ქვე პროგრამა ხელოვნების სფეროში თავისუფალი ინიციატივების ქვე პროგრამა, სადაც შევიტანეთ ჩვენ ეს განაცხადი. ჩვენმა პროექტმა მიიღო მაღალი ქულები და გასაუბრების შემდეგ უკვე გადაწყდა, რომ ჩვენი ღონისძიება უნდა გამართულიყო, რომელიც ხვალ გამართება უკვე 8 ივნის ქალაქ ბათუმში ბულვარის კოლონადებთან და ზოგადად ბოლო წლების განმავლობაში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესეთ პროექტებში მონაწილეობა, ვინაიდან ხელოვან ადამიანებს გვაქვს შესაძლებლობა რაღაც წვლილი შევიტანოთ ამ საქმეში, მშვიდობისთვის ბრძოლაში. რა თქმა უნდა, როგორი იყო მუშაობის პროცესი და რა შესრულდება საღამოზე, ესეც რომ ვთქვათ მაყურებელს? მუშაობის პროცესსაც შეეხება იმ ადამიანებთან, ვისანერთადაც ხვალ მე მომიწევს შესრულება და ამ ღონისძიების გამართვა უკვე რამოდენიმე წელია ჩვენ ერთობლივად ვაკეთებთ საღამოებს. ესე ვთქვათ, უკვე ვიცით თუ რა უნდა გავაკეთოთ, კარგად გვგრძნობთ უკვე სცენაზე ერთმანეთს და ის საღამო იქნება იმპროვიზაციული ხასიათის ძირითადად, მაგრამ თემატიკა და мотиваცია მაინც, როგორც აღნიშნეთ, არის მშვიდობის ნოტი, ესე ჩვენი ქალაქიდან გსურს გავაგზავნოთ პატარა ძალიან თბილი ლამაზ საღამოს მეშვეობით ეს მშვიდობის ასე ვთქვათ ნოტა და ძალიან დიდი მადლობა მინდა წინასწარ გადაუხადო რა თქმა უნდა ყველა ადამიანს, ვინც გეგმავს მოსვლას ჩვენს ღონისძიებაზე. ფიქრობ იქნება ძალიან უშუალო, ძალიან თბილი, ძალიან კონტაქტური საღამო და ძალიან მოგძალებული რა თქმა უნდა, ზედმეტი ფოიერვერკების და ესე შემდეგ. უბრალოდ გეკნება როგორ ჟღერს მშვიდობის ნოტა, გითხარი? იცით რა, ეს მშვიდობის ნოტი ზოგადად ჟღერს სხვადასხვა გვარად ხოლმე რა. მაგალითად რა გააჩნია, შეიძლება ჟღერდეს მეტა უკრათ უკვე ხო პიცებში ბერსაუბარ შეიძლება შესრულება მერჩენოს, მაგრამ მინდა აღვნიშნოთ თქვენი ეთერის მეშვეობით ერთი რამ, რომ ჩვენ 2017 წლიდან ვაკეთებთ ამ ღონისძიებებს და მაგალითად პირველი ღონისძიება, რომელიც ერთ-ერთი ესეთი ჩვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, დაეთმო რუსეთ-უკრაინის ომის თემატიკას, რომელიც ქალაქ ბათუმში პიაცას მოედანზე გავმართეთ. შემდეგი ღონისძიება დაეთმო ასეთ სახელწოდებით იყო აია პროექტი, რომელიც თურქეთში განვითარებულ მოვლენებს დაეთმო, როდესაც მიწისძვრა იყო და ძალიან რთული მოვლენები განვითარდა. აქედან გამომდინარე, მშვიდობა, როგორ გითხრათ, აი ზოგადად ჩვენთვის ყოველასთვის ძალიან ფასეულია და ძალიან მნიშვნელოვანია. როგორც განსაკუთრებით ჩვენს ქვეყანაში, ესევე ჩვენს ირგვლივაც ხდება. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც არის თანამონაწილე ამ ღონისძიების, ძალიან მნიშვნელოვანია თავი დახარჯოს და სწორედ მე მაიღია ცის ქვეშა სივრცეც, აი ამიტომ ხარ შეირჩა რაღაცა ერთგვარი ის იქნებოდა მესიჯი უფრო კარგად გაშვებული სამყაროში. ხო, ამ საკითხთან დაკავშირებით კიდე ესეთი პატარა დეტალი არსებობს ჩემ გამოცდილებაში. უბრალოდ 2013 წლიდან 2017 წლამდე მიახლოებით 1000-მდე ლაივი მქონდა ღია სივრცეში პიაცას მოედანზე და ჩემთვის ისეთი უშუალო გახდა ეს სივრცე, რომ დახურულ სივრცეში ემოციებს ცოტა რთულად უყრითავს ხოლმე, მაგრამ იცით რა არის ამ შემთხვევაში ერთი ჯადოსნური მოვლენა, ეს არის კარგი მსმენელი რა, თუნდაც ერთი მსმენელიც თუ არის ისეთი, რომელიც ყავს გვერდით, ჩათვალეთ ყველანაირი ყოველგვარი ესე თქვა საზღვრები ირღვევა და ყოველგვარი სივრცე ირღვევა და ხარ უკვე რაღაც ესეთი უხილავი და ურთიერთდამოკიდებული ემოციები ბადება. და ღია სივრცე რაღაცნაირად თავს გაგიძრავს. და ღია სივრცე რა თქმა უნდა, ნუ ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა შემსრულებლისთვის და მსმენელისთვისაც, ეს უპირობოდ კარგია და უბრალოდ დიდი რისკები ახლავს ხოლმე რა, ჩვენ კონკრეტულად და მიზან მიმართულად არ ქონდა განსაზღვრული, რომ ეს ღონისძიება უნდა გამართულიყო ღია სივრცეში. მაგრამ იმიტომ რომ რისკები არის იმის, რომ ბათუმში შეიძლება ისე ლამაზად გაწმინდეს, რომ ლადო საინტერესოა, აი როგორც ვიცი, გუშინ პოსტერი როგორც კი წავიკითხე, მრავალფეროვნებით იქნება გამორჩეული საღამო. აი მუსიკის გარდა კიდევ რა დახვდება მოსულ სტუმრებს?
Diak, ძალიან კარგი კითხვა, უბრალოდ ეს თემა ჩვენს პრაქტიკაში დაინერგა ძალიან შემთხვევით. ხვალ მონაწილეობას ღებულობს და კი არა და ამ ღონისძიების ერთ-ერთი უნიშნულოვანეს შემადგენელი ნაწილი და სულის ჩამდგმელია ბათუმელი, ძალიან გენიალური მხატვარი ეკატერინე ცინცაძე, რომელიც ამ ლაივ იმპროვიზაციული შესრულების დროს იმპროვიზაციულად შექმნის ტილოს მაყურებლის წინაშე. ეს მოხდება საათნახევრის, მაქსიმუმ საათნახევრის განმავლობაში, რა თქმა უნდა დამოკიდებულია თუ როგორ იქნება იქ განწყობა ემოციები, მაგრამ ვფიქრობ, როგორც არის ჩაფიქრებული საათნახევარში ამ თემატიკის ირგვლივ შეიქმნება ძალიან წინვალი ნამუშევარი და ასევე გვეყოლება მოწვეული სტუმარი გიორგი ფუტკარაძე, რომელიც ამ სიმღერას შეგვისრულებს. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, ზოგადად ბათუმის ჩამოსული სტუმრებისთვის, ჩვენი ქალაქის მაცხოვრებლებისთვის ესეთი პატარა მოგზაურობული საღამოს გამართვა. და ვისარგებლებ, თუ შეიძლება თქვენი ეთერი. ძალიან დიდი მადლობა მინდა ისევ გადაუხადო ქალაქ ბათუმის ბულვარის ადმინისტრაციას, რომელმაც ხელი შეგუწყდა განხორციელებთ ამ საღამოს ქალაქ ბათუმის ბულვარში კოლონადებთან. ესევე ჩვენ უცველი მხარდამჭერია ქალაქ ბათუმის პიაცა მენეჯმენტი და წელშემოგვიერთა რესტორანი ოქროს თევზი, მადლობა ამ განცხადებისთვის და მადლობა ყველას, ვინც ცოტაოდენი მაინც წვლილი შეიტანა ჩვენი ასე ვთქვათ გეგმების განხორციელებაში. წარმატებას უსურვებ ყველას, განსაკუთრებული მადლობა თქვენ, რომ ვარ ხოლმე თქვენთან ასეთ დროს. და შვიდობის ნოტის ვერბალიზაცია რახან ვერ მოვახდინეთ, ანუ სიტყვიერად, ეხა გვაქვს საშუალება, რომ მუსიკალურად რაღაცა გავაჟღეროთ შვიდობის ნოტა ჩვენს ეთერში და ფიქრობდი რა შემესრულა, რა შეგვისრულა. ფიქრობდი რა შემესრულებინა ხოლმე, მაგრამ ეხში შემთხვევაში, ჩემ შემთხვევაში ხდება ესე, როდესაც მიუახლოვდები ხოლმე ინსტრუმენტს, მე გადაწყდება ხოლმე რას შევასრულებ, ვინტო და აი ერთი ლამაზი კომპოზიცია გავაჟღერე 5-10 წუთის წინ, მაგრამ აი ახლა ვფიქრობ რაღაც ჩემი ინტერპრეტაციით დაუკრა მრავალჟამიერი, შეიძლება მე ნახოთ ალბათ რას ჩავსვამთ და მოკლედ ესე დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ წინასწარ. მაშინ გთხოვთ. კარგით, მადლობა. მადლობა, ძალიან დიდი, ძალიან დიდი მადლობა. შევახსენოთ, მაყურებელს, ჩვენი სტუმარი იყო მუსიკოსი ლადო ყატაშვილი.
ეხლა კი უნდა გავაგზავნოთ გადაცემა და უნდა გავიგოთ თუ რა ხდება ზოგადად საქართველოსში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. Да, რა თქმა უნდა. Შესულ და ზუსტად ადგილსაც და ბუნებრივი აჯერს ტელევიზიაზე საინფორმაციო გადაცემის დრო დგება და რამდენიმე წამში ჩვენი კოლეგა სოფო ხელაძე შემოგვერთება და გვამცნობს თუ რა ხდება საქართველოსში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. Როგორც ვიცი, უკვე პირდაპირ ეთერში ყავს სოფო ხელაძე. სოფო, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ანადემი, მოგესალმებით, ახალ ამბებს მოგიყვებით ზუსტად 10 საათზე. Америки სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერის განცხადებით, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა საქართველოს 24-დან 36-მდე მოქალაქეს სავიზო აკრძალვები დაუწესა. სავიზო შეზღუდვების პირველი ტრანში ქართული ოცნების წევრებს, პარლამენტის წევრებს, სამართალდამცველებს და კერძო პირებს მოიცავს. მეთიუ მილერის თქმით, შეზღუდვები გავრცელდება სანქცირებულთა ოჯახის წევრებსაც. აღნიშნა, რომ სავიზო შეზღუდვების პირველი ტრანში მოიცავს რამდენიმე ათეულ ადამიანს. ამერიკაში განმარტავენ, რომ მიზეზი საქართველოში ბოლო პერიოდში გავითარებული მოვლენებია და კანონის მიღების გადაწყვეტილება ქვეყნის ის დასალური ღირებულებებიდან გადახვევის რისკს აჩენს. სავიზო აკრძალვები ეხებათ პირებს, ასევე მათი უახლოესი ოჯახის წევრებს, რომლებიც პასუხისგებელი არიან ან თანამონაწილეობენ საქართველოს დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრაში. ისეთი ხმედებებით, როგორიც სამშვიდობიანი შეკრებისა და გამოხატვის უფლებისთვის ძირის გამოთხრა, მშვიდობიან დემონსტრაციებზე თავდასხმა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლების დაშინება, განაცხადა მილერმა. ამერიკა იმედოვნებს, რომ საქართველოს ლიდერები თავიანთ ხმედებებს გადახედავენ. მე ვერ დაგისახელებ სპეციფიკურ სახელებს, ვიზების ჩანაწერები კონფიდენციალურია. მაგრამ როგორც თქვი, ჩვენ ისინი შევარჩიეთ იმ ადამიანებისგან, ვისი ქმედებების მიმართული იყო დეზინფორმაციის გავრცელებისკენ, ვისი ქმედებები ძირს უთხრის დემოკრატიას, ვინც ძალადობრივად ესხმოდა თავს მშვიდობიან დემონსტრანტებს და აშინებდა სამოქალაქო საზოგადოებას. როგორც უკვე ვთქვი, ეს არის მხოლოდ პირველი ნაბიჯი ჩვენს სერიოზულ ქმედებებს შორის. აქვე ვიტყვი, რომ ის ნაბიჯები, რომელსაც ვამზადებთ, დამატებით მაინც და მაინც სავიზო შეზღუდვებთან არ იქნება დაკავშირებული. ჩვენ ვთქვით, რომ ძირეულ გადახედვას ვახდენთ ჩვენი ურთიერთობისა საქართველოს მთავრობასთან. ჩვენ არანაირად არ ვკარნახობთ საქართველოს მთავრობას, თუ რა კანონები უნდა მიიღონ. თუ გადავხედავთ, საიდან არის ეს კანონი შთაგონებული, ეს არის სხვა ქვეყნიდან შთაგონებული კანონი, რომელმაც ამ კანონის საკუთარი ვერსია მიიღო. რუსეთმა მიიღო ამ კანონის საკუთარი ვერსია, ცხადია, ეს იყო მოდელი საქართველოს კანონისთვის. ჩვენ ქმედებებს საფუძვლად უდევს ის, რომ ჩვენ ვანახეთ, თუ როგორ არბებს საქართველოს საკუთარ ხალხს, თავს ესხმის დემოკრატიას და ისეთ ქმედებებს ახორციელებს, რომლითაც უპირისპირდება იმ ნაბიჯებს, რომლებსაც საქართველო ევროპისკენ და დასავლეთთან მეტი ინტეგრაციისკენ მიხავდათ. საქართველოს თავად შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილება, როგორ სურს წინ სიარული, ჩვენ კი თავად შეგვიძლია გადავწყვიტოთ, რა გზით ვიაროთ, მაგრამ ჩვენ აღარ გავაგრძელებთ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩამოსვლის უფლება ჰქონდეთ კონკრეტულ ადამიანებს. ჩვენ გადავხედავთ ფინანსურ მხარდაჭერას საქართველოს მიმართ. ეს ყველაფერი არის პოტენციურად საფრთხე, რომ საქართველო არ მისდევს პოლიტიკას, რომელიც თანხმედრაშია იმ ინტერესებთან და ღირებულებებთან, რომელსაც ის გამოხატავდა. ამერიკის შეერთებული შტატების სანქციებს მართველი გუნდის წევრები ეხმაურებიან. ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ სანქციებზე მსჯელობა უსამართლობაა და ეს პასუხისგებლობა უნდა გაიზიაროს იმან, ვინც ამ საკითხზე საუბარს იწყებს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ეს გადაწყვეტილება ასევე მოღალატეობრივი განცხადებების გაგრძელებაა და გულისხმობენ კონგრესმენებთან საქართველოს წარმომადგენლების მხრიდან უცხოური გავლენების გამჭვირვალობის შესახებ კანონის ორდის დღის წინ გამართულ მოსმენას. დეპუტატების ნაწილის თქმით, საგარეო ურთიერთობები ქართული მხარის მიერაც გადაიხედება. ნებისმიერი საუბრები ეგრეთ წოდებულ სანქციებზე ჩვენ საზოგადოებასთან ასოცირდება, როგორც უსამართლო მსჯელობასთან. შესაბამისად, ცხადია, ეს ვერასდროს იქნება ვერც კონტრპროდუქტული და ვერც შესაბამისი მიზანი ვერ ექნება, ამიტომ ეს პასუხისგებლობა პირველ რიგში უნდა გაიაზროს იმან, ვინც ამ საკითხებზე იწყებს საუბარს. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ არ იქნას შეცდომები დაშვებული საქართველოს ამერიკის ურთიერთობებში. ისეთი შეცდომები, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ ქონდა 91 წელს დაგვიანებული აღიარების გამო, რამაც აქ გამოიწვია თბილისის ომი და შემდეგ ტერიტორიების ოკუპაცია, და 2008 წელს, როდესაც არასათანადო მხარდაჭერამ წააქეზა რუსეთის შემდეგ ოკუპაცია გაეძლიერებინა არ მხოლოდ საქართველოზე, არამედ მაგალითად უკრაინაზე. და სანქციებზე ნებისმიერი საუბარი არის ამ კატეგორიის შეცდომა. ამიტომ მე საბოლოოდ მაქვს იმედი, რომ მსგავსი საკითხები დღის ეს რიგიდან მოიხსნება.
ოცნების ქალაქში ოჯახებზე საცხოვრებელი ფართების გადაცემის პროცესი გრძელდება. ბინების სპეციალური კომისიის მიერ შემუშავებული კრიტერიუმებით შერჩეულ 35 ოჯახზე გადანაწილდა. საცხოვრებელი ფართების განაწილების პროცედურა აჭარის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროში გაიმართა. ბინების განაწილების ეტაპობრივად გაგრძელდება. სამინისტრო უკვე ეცნობა იმ ოჯახებს, რომლებიც საცხოვრებელი ფართებით დაკმაყოფილდებიან. უწყების წარმომადგენლები ოცნების ქალაქის მცხოვრებლების დამატებით ინფორმირების მიზნით შეხვედრას კვლავ გამართავენ. საერთო ჯამში პირველ ეტაპზე ბინას 582 ოჯახი მიიღებს. სამი მრავალსართულიანი კორპუსის მშენებლობა და კეთილმოწყობა ოცნების ქალაქში უკვე დასრულებულია. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გიორგი სურმაიძე დაკავებულ თანამდებობას ტოვებს. მას 7 ივნისამდე შეგულება ჰქონდა დაწერილი. იგი ამ დროისთვის ოჯახთან ერთად ამერიკაში იმყოფება, სადაც საქართველოში დაბრუნებამდე ცხოვრობდა. გიორგი სურმაიძე თანამდებობის დატოვების გადაწყვეტილებას პოლიტიკურ პროცესებს არ უკავშირებს. ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ თანამდებობაზე უარი ოჯახის გამოთქვა და საცხოვრებლად კვლავ ამერიკის შეერთებულ შტატებში დაბრუნდა. იგი ამერიკიდან 2020 წელს აჭარის მთავრობის თავმჯდომარე შეთავაზების საფუძველზე დაბრუნდა და აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრის პორტფელი ჩაიბარა. ამ პოსტს იგი თითქმის 2 წელი იკავებდა. 2 წელი კი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის მოადგილე იყო. ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკანონმდებლო პაკეტი პარლამენტის ბიუროს ხდომას ორშაბათ წარედგინება. ერთი ძირითადი და 18 გამომდინარე კანონპროექტისგან შემდგარი პროექტი საკანონმდებლო ჩარჩოში აქცევს ქორწინების, შვილადაყვანისა და სქესის შეცვლის პროცედურებს. ასევე ზღუდავს ეგრეთ წოდებულ ლგბტ პროპაგანდას. ოპოზიცია კანონპროექტის შინაარსში შესვლას არ აპირებს. მართალ გუნში კი აცხადებენ, რომ ქვეყანაში ადამიანის უფლებები დაცულია, ახალი ინიციატივით კი ხელისუფლება საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობის ნებას ასრულებს. და უცხოეთი სიახლეები. ნიდერლანდებში ევროპარლამენტის არჩევნების მიმდინარეობისას პოლიტიკური პარტიების ვებგვერდებზე კიბერშეტევა განხორციელდა. გამოცემა პოლიტიკოს ინფორმაციით. კიბერშეტევაზე პასუხისგებლობა პრორუსულმა ჰაკერულმა დაჯგუფებამ აიღო. თავდასხმის სამიზნე იყო ცენტრისტული მემარჯვენე ქრისტიან დემოკრატიული პარტია, ასევე ხერტ უილდერსის ультрамემარჯვენე პარტია და პოპულისტური ультрамემარჯვენე პარტია ფორუმი დემოკრატიისთვის. ამ პარტიების ვებგვერდებს კიბერშეტევის შედეგად პრობლემები შეექმნათ. პოლიტიკურ პარტიებში მომხდარს არჩევნებზე თავდასხმას უწოდებენ. ამერიკის პრეზიდენტობის კანდიდატი დონალდ ტრამპი Fox News-ს ინტერვიუში აცხადებს, რომ სოფლიო ახლოსაა მესამე მსოფლიოობთან. ტრამპის თქმით, რუსეთის პრეზიდენტი ახსენებს ბირთვულ იარაღს, რადგან უკრაინა რუსეთის ტერიტორიაზე დარტყმებზე საუბრობს. ამერიკის პრეზიდენტობის კანდიდატმა აღნიშნა, რომ ახლა ამერიკის ისტორიაში ყველაზე სახიფათო დროა. მისი პრეზიდენტობის დროს კი უკრაინის ომი და ისრაელზე თავდასხმა არ მოხდებოდა. ამერიკის პრეზიდენტი ჯო ბაიდენი აცხადებს, რომ დაპატიმრების შემთხვევაში თავის შვილს ჰანტერ ბაიდენს არ შეიწყალებს. ბაიდენმა ასევე დიახ უპასუხა კითხვას. დაითანხმა, თუ არა სასამართლოს მიერ მისი შვილის მიმართ გამოტანილ განაჩენს. ბრალდების მიხედვით, ჰანტერ ბაიდენმა 2018 წელს იარაღის შეძენისას შესავსებად სავალდებულო ანკეტაში ცრუ ინფორმაცია დააფიქსირა და დაწერა, რომ წამალ დამოკიდებული არ არის. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ჰანტერ ბაიდენს 25 წლით თავის შვილების აღკვეთა ემუქრება. თავად ბრალდებული ამტკიცებს, რომ უთანაშაულოა. ბათუმის საზაფხულო თეატრში აჭარის ხალხური ხელოვნების სკოლის საანგარიშო კონცერტი ჩატარდა. კონცერტში მონაწილეობდნენ სკოლის მოსწავლეები და პროფესიული პროგრამების კურსდამთავრებულები. კონცერტი მრავალფეროვანი რეპერტუარისგან შედგებოდა. შესრულდა ხალხური სიმღერები, საგალობლები, ხალხური საკრავებით შესრულებული მელოდიები, თანამედროვე სამეჯლისო და ქართული ხალხური ცეკვები. თეატრის ფოიეში გამოფენილი იყო რეწვის განყოფილების მოსწავლეების ნამუშევრები. დაინტერესებულ პირებს სკოლაში 10 პროფესიულ და 3 გრძელვადიან პროგრამაზე შეუძლიათ სწავლა. ძალიან ბევრი ადამიანია ჩართული სხვადასხვა რეგიონებიდან, ქალაქელები, მუნიციპალიტეტებიდან. მათი უმრავლესობა ერთად არასდროს არ გამოსულა სხვა ღონისძიებებში. ბევრი თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვანი სოციალიზაციისთვის, ახალი მეგობრების შეძენისთვის, ქართული მემკვიდრეობის დაცვის მიმართულებით და რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი რაც არის, სკოლის პოპულარიზაციისთვის, რადგან ჩვენი სკოლა არის ერთადერთი სასწავლებელი მთელს რეგიონში, რომელიც ტრადიციული ხელოვნების მოულა განვითარებას განათლების მეშვეობით ახერხებს. თავარი არის ამ სკოლის ღირსება ის არის, რომ აი ის მაღალი ხარისხი ტრადიციულობის, ფოლკლორის, შემოქმედების, რაზეც დგას აბსოლუტურად ჩვენი რეგიონი აჭარა და არა მარტო აჭარა, მთლიანად საქართველო, აი ამ სკოლაში არის ეს ფუძე. არ დაკარგოს, არამედ განავითაროს უფრო მაღალ დონეზე
მითუმეტეს ამ ახალ გაზრდობაში და დარჩეს ეს შემოქმედება იმ პატარებში, რომლებიც დღეს სცენაზე იყვნენ, იმ ქართულ ეზოთერულ გაგებად, რაც აუცილებლად საჭიროა ჩვენთვის მომავლისთვის. ასეთი იყო ახალი ამბები 10 საათზე, ისე ვბრუნდებით დილის ტალღას და მივესალმები კიდევ ერთხელ დემესა და ანას. ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას, შევხსნათ მაყურებელს, თქვენ უყურებთ გადაცემა დილის ტალღასა სტუდიაში მე დემეზოიძე და ანა შამილაძე ვმუშაობთ. ნახოთ ახლა გადაცემის დასკვნითი ნაწილის ანასი და მალე დაგიბრუნდებით საინტერესო თემით. და ბოლოს ნევროლოგთან ერთად ვისაუბრებთ ტურეტის სინდრომზე, რომელიც ადამიანებში ეგრეთ წოდებულ ტიკებს იწვევს და არის ტიკის აშლილობის ერთ-ერთი სახეობა. რა არის მისი გამომწვევი მიზეზი და მასთან ბრძოლის რა მეთოდები არსებობს? გაიგეთ დილის ტალღაში. როგორც უკვე აღნიშნეთ ანონსიდან, საინფორმაციო სამედიცინო თემით ვაგრძელებთ გადაცემას. ბევრმა ალბათ უკვე იცით, რომ ცნობილ ამერიკელ მომღერალს ბილი აილიშ ტურეტის სინდრომი აქვს. დიაგნოზი მას 11 წლის ასაკში დაუსვეს. ტურეტის სინდრომი ძირითადად განმეორებადი მოძრაობით ან ხმების გამოცემით ხასიათდება, ანუ ტიკებით. ბილი აილიში საჯაროდ საუბრობს ამ ყველაფერზე და გავიხსენებ ვარსკვლავის სტუმრობას ერთ-ერთ შოუში, როდესაც ის წამყვას მიმართავს დიდი ხნით თუ გადამიღეთ ბევრ ტიკს შეამჩნევთო. ბილის თქმით, როცა სხვები ტიკებს ამჩნევა, ყოველთვის გაგებით არ ეკიდებიან მას. ყველაზე გავრცელებული რეაქცია სიცილია ხოლმე, რადგან ფიქრობენ, რომ ასე ცდილობს სასაცილო ვიყო. მე კი ყოველთვის ძალიან შეურაცხყოფილი ვრჩები, აღნიშნა მუსიკოსმა. ასევე ხშირად გვხვდება პოსტები სოციალურ ქსელ ფეისბუქის ჯგუფებში, სადაც დედები ამ საკითხზე ერთმანეთს გამოცდილებას უზიარებენ. არ ვიცოდი ბილი თუ იყო აი ამ სინდრომით. როგორც დემემ უკვე აღნიშნა, ტურეტის სინდრომი ადამიანებში ეგრეთ წოდებულ ტიკებს იწვევს და არის ტიკის აშლილობის ერთ-ერთი სახეობა. ტიკები არის უნებლიე განმეორებადი მოძრაობები, მაგალითად თვალების დახამხამება, მხრების აჩეჩვა და ასევე ვოკალიზაცია, ღიღინი კონკრეტული სიტყვის ამ ფრაზის წამოყვირება. კიდევ რა მახასიათებლები აქვს ამ დაავადებას და რა მკურნალობის მეთოდები არსებობს? ამ და სხვა კითხვებზე რამდენიმე წამში სპეციალისტთან ერთად ვუპასუხებთ. სტუმარი უკვე შემოგვერთდა, ნათია ხარატი, ნევროლოგია ჩვენი სტუმარი. დილამ შვიდობისა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ნათია, და დავიწყოთ საუბარი, რას ნიშნავს ზოგადად ეს ტურეტის სინდრომი და რა მახასიათებლები აქვს მას? თან კარგად დაახასიათეთ, რომ არის ტიკები ეგრეთ წოდებული და ტიკი ყველასთვის ასოცირდება რაღაც მცირე ცვლილებებთან, ხო? ძირითადად თვალის ხამხამთან, ჩამპაჭუნებას, რასაც ვეძახით და ან რაღაცა ხელის მხრის მოძრაობა, ნუ თმის გასწორება. ეს რაღაცა უფრო შედარებით იოლ ფორმაში რო განვხილოთ, აი ესეთი ტიკები, როდესაც ტურეტის სინდრომს ცოტა უფრო რთული ახლავს. კერძოდ განსაზღვრავს ტურეტის სინდრომის არსებობს ვოკალიზაცია, ანუ ბგერის დაყოლება. ეს შეიძლება იყოს უბრალოდ ესეთი გაწელილი ბგერები სხვადასხვანაირი და პერიოდულად არის სიტყვებით გამოხატული, საკმაოდ ხმამაღალი და ხანდახან სიტყვები არის მიზანმიმართულად ცუდი სიტყვების კოლოფიდან. ეს თავის დაუნებურად ხდება, ხო? კი, ეს სრულიად არაკონტროლირებადია. სრულიად ძალიან რთულია ამის წინასწარ განჭვრეტა. მშობლებს ძალიან უჭირთ ამის აღქმა, რომ ბავშვმა პატარამ საიდან ისწავლა ესეთი სიტყვები და ბავშვი საერთოდ არ ანალიზებს ამას, ვერადარად ვერ აკონტროლებს, განსაკუთრებით თუ ნერვიულობს და შფოთვაში ესენი ძლიერდება ესენი. ნათი, რა არის ამის გამომწვევი მიზეზები? ეგ რა ვიცადეთ? კარგი, სამწუხაროდ არ ვიცი ზუსტად რა არის. აქ რაღაცა გენეტიკური წინასწარ განწყობა, ამავე რაღაც ინფექციების ფონზე შეიძლება განვითარდეს, შესაძლებელი ავტოიმუნური გართულებების რაღაც ანთებითი პროცესების შედეგად იყოს გამოწვეული, თუმცა სამწუხაროდ ზუსტი მიზეზი ამის განვითარებას არ არის ცნობილი. და თვითონ დაავადების პათოლოგიაც, აი ეს ღვარზია ნევროლოგიასა და ფსიქიატრიას შორის, კერძოდ არ ვიცით რა ზიანდება, თავის ტვინში ნივთიერება ზიანდება, ნამდვილად ნევროლოგიური დაავადება, ანუ იმავე მექანიზმი არის, რაც დაუშვათ პარკინსონი გაგიგიათ, ხო, ალბათ ყველას, და სხვანაირი აი დისტონიები, არ კიდე ბევრნაირი ესეთი მოძრაობა, ჩვენ ამას ვეძახით ჰიპერკინეზებს, ანუ ჰიპერმოძრაობებს, მოძრაობა, რომელსაც ვერ აკონტროლებს ადამიანი, ანუ არა აქვს ნივთიერება, რომელსაც უნდა გააკონტროლოს და
მხოლოდ ჩვენი სასურველ მოძრაობები ვამუშაოთ. აი, როგორია სიმპტომების გამოვლენის სიხშირე? სიმპტომების გამოვლენა იწყება საღაცა 3-9 წლის ასაკამდე დაახლოებით. ადრე ძალიან დაბალი იყო დიაგნოსტიკა, იმიტომ რეალურად არ იყო სინდრომი ესეთ სახით ჩამოყალიბებული. დღესდღეობით ძალიან კარგად არის ყოველ შემთხვევაში აწყობილი ამ სხვადასხვა პროგრამები. არ არსებობს არანაირი დიაგნოსტიკური მეთოდები, ანუ არანაირი ანალიზი, თავის ტვინის სხვადასხვა პროგრამები. აი, დღის განმავლობაში რამდენჯერ შეიძლება? ძალიან ბევრი შეიძლება იყოს და ინტერვალი რამდენი მდგომარეობაზე ბავშვებს უფრო მეტი აქვს და ასაკთან ყველაზე რთული არის თინეიჯერობის პერიოდი. Да, асакис რაღაც პერიოდის შემდეგ ესენი ქრება, ну, ბოლომდე არ ქრება, მაგრამ რაღაცა პერიოდიოდზე შემდეგ შეიძლება ჩაიაროს. ჩაიაროს არა, ანუ მენეჯმენტზე მართვას სწავლობს თავად პაციენტი. სამწუხაროდ კურნალობის მეთოდოლოგია არ არსებობს, რა თქმა უნდა, აძლევენ რაღაც პრეპარატებს, რომლებიც არის ძირითადად აი ესეთ ნეიროლეპტიკური საშუალებები და რაღაცა, ანუ ესეთ პრეპარატები, რომლებიც ეს როგორ გამშვიდა? ანუ ეს არის სხეულის დაუმორჩილებლობა, ხო? ალბათ გონებასთან არანაირი კავშირი არ არის. არა, გონებასთან რას ეძახით გონებას? თავის ტვინიდან განისაზღვრება, ოღონ მოტორული ფუნქციის დარღვევა. ანუ სხეულის დაუმორჩილებლობა. მოტორული ფუნქციის დარღვევა სრულად, რა ესე ეძახით, რომ მოტორული აღგზნებადობა, ჰიპერკინეზი, ქვია მოტორული აქტივობების მომატებას. თუ არსებობს აი რომ აი სტატისტიკა, მაგალითად რომელი ასაკიდან არის ყველაზე ხშირად ეს კონკრეტული? ხო, სტატისტიკა ჩვენთან სამწუხაროდ არ ვიცი რამდენად იწარმოება, საკმაოდ იშვიათია, საკმაოდ ხშირად მშობელი ამას ვერ ხდება და ვერ საგებიებ, რომ ეს არ არის მისი ბრალი, რომ აი ამ ცუდ სიტყვებს იძახის. როდესაც სხვა ტიპები უფრო შესამჩნევია და ამერიკაში დათვლის სტატისტიკით ერთი ბავშვი მოდის 1000-ზე, ერთი მოდის ტურეტის სინდრომით. მსოფლიოს მასშტაბით სადაც კი კვლევები ჩატარებულა 1-დან 10 ბავშვამდე 100,000 ბავშვზე, ანუ გააჩნია ქვეყანას. მამბიჭები უფრო 4-ჯერ მეტად ხშირად ავადდებიან ვიდრე გოგონები, კი. და მომართვიანობა როგორ არის? მე ბავშვთან ნევროლოგია არა ვარ დიდების და შესაძლოა ხშირად არ ვქონია, მაგრამ კი, უფრო მომართვიანობა, ნუ არის ბავშვებთან უფრო მაინც მედია ფსიქოლოგთან ამ შემთხვევაში, მეტყვი, რომ გონიათ, რომ ქცევითი დარღვევა ვიზუალურად გავს ქცევით დარღვევას, თუმცა ქცევითი არ არის, ანუ ამას ვერანაირად არ აკონტროლებს. თერაპიული მეთოდები როგორია და აი იდეალურ ვარიანტამდე როგორ შეიძლება რომ მიაღწიოს? ერთად უნდა მოხდეს, რომ ფსიქოლოგი დაეხმაროს ნევროლოგი პრეპარატებით და ასევე ქცევი, აი თერაპევტი, ესეთი ოკუპაციური თერაპევტი ეძახით, რომელიც მუშაობს აი ესეთ ქცევით დარღვევზე, მათ შორის ჰიპერკინეზებზე და რაღაცნაირად მართვას სწავლობენ, თორე ბევრი ეხა ბევრი ცვლილება მოხდება თქო მკურნალობის შედეგად. არ არის. ასაკი, მკურნალობა, ყველაფერი ერთად აძლევს ადამიანს საშუალებას, რომ მართოს ეს დაავადება და შედარებით ნაკლებად გამოავლინოს, ან დაუშვათ რაღაცა ნაწილით, ან ინტენსივობა რაოდენობრივად აკონტროლოს, ან თვითონ თუ ხანგრძლივებია ზოგი გრძელი ფრაზებითაც არის, ანუ მთელი წინანდება შეიძლება თქვას ამ დროს რაღაცა მოქმედებები გააკეთოს და შეიძლება ეს აკონტროლოს, შეამციროს და მხოლოდ ხმების გამოცემაზე დავიდეს. ძალიან კომფორტულია ადამიანებისთვის, ვინც არ იცის, რომ ეს დაავადების ბრალია და რაღაცნაირად სხვა თვალით აღიქვამენ და აი სწორედ ახსენეთ, რომ დაცინვა ყველაზე ხშირად, დაცინვის გარდა ესეთი აგრესიის გამოხატვა, ხო, და სასაცილო კიდე ყველაზე იოლი ამბავია, იმიტომ რომ სასაცილო რაღაცა გაიცინებ და გაივლიე ხარ. ბოლო-ბოლო მიეჩვევი ამ დაავადებას, თუ ეჩვევი, იმასაც მიეჩვევი, რომ სხვაგან არა, შეიძლება ხშირად აგრესია გამოიწვიოს, იმიტომ რომ აი ეს ტიკები შეიძლება ისეთ იყოს, რომ ვიღაცას დაარტყა, საკუთარ თავსაც ხშირად იზიანებენ და ვერ აკონტროლებენ. ის ხელს თუნდაც საჭის მართვის დროს, ან საჭის მართვაზე სერიოზული პრობლემა შეიძლება იყოს, იმიტომ რომ შეიძლება ორივე ხელი გაუშვას უცებ და ვერ დაიმორჩილოს, ხო, გააჩნია რამდენად აქტიურია ეს ამბავი და დანარჩენი სოციალიზაცია, ნუ ცდილობენ ესე ძაან სხვა შორის რამდენჯერმე შემხვდა სოციალურ ქსელებში, ამერიკული ფილმებიც იყო რამდენ, ანუ ზოგადად ძალიან მუშაობს ამაზე, ხო, კინოინდუსტრიაც, რომ ინფორმაცია გაიზარდოს. ცნობიერება. ცნობიერების ამაღლება მოხდეს ამ კუთხით და ინდური ფილმით შემხვდა ძალიან ბევრჯერ, როგორ ცდილობს ქალი დაიმკვიდროს თავი და იმუშაოს მასწავლებლად თავისი ოცნებით, როგორ ცდილობს ეს გააკონტროლოს. რა თქმა უნდა, პრეპარატებით მარტო არ არის და ძალიან დამოკიდებულია საკუთარ შესაძლებლობებზე. ეს დღესდღეობით ამაღლების დღე არის ამ სინდრომის. კი, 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 და
და ასევე საინტერესოა, აი როგორც აღვნიშნე, ერთ-ერთი ცნობილი მომღერალი არტისტი ბილი აილიში 11 წლის იყო, როდესაც დაუსვეს ეს დიაგნოზი. აი თუ არსებობს ისეთ შემთხვევა, აი მაგალითად 27-28 წელი ვიცხოვრე ისე, რომ არ მაქვს ტიკი და შემდეგ უკვე შევიცინე არ არსებობს. აი ეს თან მაინც საღაცა 3-დან 11 აი 9 წლამდე არის ყველაზე მაქსიმალური გამოვლენა. რაც უფრო ადრე გამოვლინდება და დადგინდება, მართვა რა თქმა უნდა უფრო ადვილი, იმიტომ რომ რაღაცნაირად აკონტროლებ. თუმცა მაინც აი ამ ყველაზე გართულებული პერიოდი არის ეს გარდატეხის ასაკი, თინეიჯერობის ეგრეთ წოდებული, იმიტომ რომ ემოციები ამ დროს ისე. აი რა კონდიციამდე შეიძლება მივიდეს ყველაზე გართულების შემთხვევაში? რა ფორმაა ეს ყველაზე რთული? აი ჯერ ტკივილები ახასიათებს ამას, იმიტომ რომ ეს მოძრაობები რაღაცა უნებლიე, შეიძლება იყოს ძალიან იმდენად რთული, რთულად მართვადი. ანუ ისეთი მოძრაობა შეიძლება განახორციელოს, რომელსაც სიცოცხლეში შენი სურვილით ამას ვერ გააკეთებ, იმდენად წარმოუდგენელია და ხშირია ეს კისრის დაჭიმულობა, მხარის დაჭიმულობა, მხრის სახსრის, იმის ეს არტყლის კუნთების დაჭიმულობა. ხო და ამას მოყვება თავისი პრობლემები და კონდიცია ესეთი ტიკი რა არის, აი თავის თავს ურტყამს ხშირად და შეიძლება ეს სახეში მოხდეს მუშტი საკუთარი სიტყვების მხრივ კიდე უფრო რთულდება და ანუ აი რაღაცა ძლიერი და შესაძლებელია რომ ის სრულად განთავისუფლდეს ადამიანი ამ სინდრომისგან. არ ვიცი ხარ ამდენად სრულად ვერ ვიტყვით რომ მაინც ვიტყვით რომ ქრონიკული მართვადი რაღაც ასაკის შემდეგ მართვადი, თუმცა დასაწყისში უმართავია ეგ ამბავი. ანუ ჯერ არ არის ეს თერაპიული მეთოდიკა რომ არა იმიტომ რომ ზუსტად ხო ანუ ზუსტად არ ვიცით განვითარების მექანიზმი დავუშვათ რა იწვევს სამას და ასევე არ ვიცი ზუსტი ეტიოლოგიური ფაქტორია, ზუსტი პათოლოგია რა არის, ანუ პათოგენეზი რა ხდება, რა იცი რომ მოტორული ფუნქციაზე კარგავს ადამიანის კონტროლს, მაგრამ კონკრეტულად რა იწვევს ამის მექანიზმი სამწუხაროდ არ არის ჯერჯერობით ცნობილი. და ასევე მინდა ჩავეკითხო, აი ბგერებს შორის, როდესაც ბგერებს გამოცემენ, ანუ არის თუ არა ისეთი, აი მაგალითად ერთი დღე, როდესაც ყოველ დღე ერთი და იგივე ბგერას გამოცემენ. თუ ეს ხასიათება სხვადასხვა სიტყვებით და სხვა თუნდაც არა, შეიძლება ერთი და იგივე იყოს რაღაცა არჩევნებული, ანუ ხმა იყოს და არა ბგერა და უშოთ ხმა კონდეს ერთნაირი, თორემ ბგერებს რაც შეეხება, ნუ მთელი სიტყვების კორიანტელია ესეთი. ანუ ძილის შემთხვევაში ალბათ ძალიან ხელს უშლის ალბათ, ხო? მა ძილის ხო და დამამშვიდებელი რაღაცა საჭიროა და ძილის ფაზაში რო გადა ჩაძინების ფაზაა გართულებული, თორემ ძილის ფაზაში რო გადადის, მე ასე თუ ისე შედარებით სიმშვიდეა. და აი ბოლოს კარო წავიდეთ, აი პრევენციული ნორმებიც, აი ადამიანებს ვინც რაღაცა ეს პრობლემა აქვს. პრევენციული ნაკლებად. ანუ იმიტომ რომ არის ცირრიოზის განვითარება და რა დაიწყება, არ არის აუცილებლად გენეტიკურად განწყობი, ანუ მემკვიდრეობითი წინასწარ განწყობა აქვს რა თქმა უნდა და რაღაცა ვიღაცას. არა, ვისაც აქვს ეს სინდრომი და ხო, ვისაც აქვს, მერე ნუ არაფერი ისეთი კონტროლი და საკუთარი თავის ფლობა. კი, როგორც საკუთარი თავის ფლობას უნდა სწავლა. ამას ჭირდება ოკუპაციური თერაპევტი, ვინც დაგეხმარება რაღაც მართვაში და რა თქმა უნდა ნევროლოგი, ვინც დაგინიშნავს პრეპარატებს და ბავშვთა ნევროლოგია საკმაოდ რთული ნაწილია ამისი და უნდა მიმართოს დროულად მშობელმა. ხშირად მშობლები ბრაზდებიან ამაზე, ჩხუბობენ. ყველაზე კაი რაც არის, კიდე ყურადღება არ უნდა მიაქციოს ამას სხვა, არ უნდა გაამახვილოს და თვითონ უნდა იცოდეს, რომ თავი ეს არის დაავადება და რაღაცა რა თქმა უნდა ძალიან რთულია, იმიტომ რომ მე როგორც ამბობდი, რომ დაცინვის ობიექტი შეიძლება გახდეს და ამან კიდე სტრესი გაუმძლოს, სტრესი თავისთავად ამძაფრებს შეტევებს და ამიტომ ესეთი ადამიანები, ვინც კარგად იაზრებენ დაავადების პრობლემას, ამის შესახებ ხმამაღლა საუბრობენ, ეუბნებიან ირგვლივ ყოფ ადამიანებს და ნუ ალბათ პატივისცემა და აი როგორც ბილი აილიში ხმამაღლა საუბრობს, კი კი, არა მარტო ბილი ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობს, რომ ბევრ ცნობილ ადამიანს სჭირს ეს კონკრეტული დაავადება. ძალიან დიდი მადლობა, ნათია ხარატი ნევროლოგი იყო ჩვენი სტუმარი საინტერესო თემით და პრინციპში ჩვენი საეთერო დროც და სასრულს მიუახლოვდა. კი, რა თქმა უნდა, ასეთი იყო დღევანდელი 7 ივნისის დილის წალვა პარასკევი. დღე ჩვენ კი ჯანმრთელობას გისურვებთ, წინ შაბათი კვირა გელოდებათ. შეგიძლიათ დღეს 7 ერთ ხარხარ შოუზე წახვიდეთ ხო შესანიშნავ ღონისძიებაზე, რომელიც ბათუმის ბულვარში კოლონადებთან გაიმართება. არა, რომელიც ბათუმის საზაფხულო თეატრში გაიმართება ხარხარ შოუ. ხარხარ შოუ კი, მაგრამ შენ აა ყატაშვილის საღამო კი კოლონადებში. მოკლედ აი ესეთი იყო დღევანდელი დილის წალვა. მადლობა რომ გიყურეთ, გამშვიდობა.